საომშვიდობის და ერთიც გალოდონი ციციც შემოგვიერთდება. მშვიდობა და სიხარული არ მოგიშალოთ ღმერთმა. გაიხარით. მადლობა თქვენთან ერთად შემოძვირფასებო. დღეს ძალიან ვართ ის ემოციებში. როგორც ყოველთვის. საომშვიდობის გალოდონი ციცის სასიამოვნოა. ძალიან კარგია, მიხარია, ძალიან მიხარია, რომ ხედავთ ერთად ვართ და დღეს კიდევ მეტად ვართ ბედნიერები და გახარებულები ჩემო ძვირფასებო, კიდევ საომშვიდობის ჩემო ძვირფასო პარტნიორებო, შემოგძანებულო სტუმრებო. ნათქვამია და ამბობენ, რომ სიხარულითაც შეიძლება ადამიანი ცუდად გახდეს, შემომეგობრებო და ამიტომ ჩვენ ძალიან ემოციებში ვართ დღეს, როგორც ცუდი ფაქტი ძალიან მოქმედებს ადამიანზე, ასევე სიხარულის და ძალიან ემოციებში ვართ შემოძვირფასებო. ყველა ჩვენ პარტნიორს გილოცავთ ამ სანუკვარ დღეს, რომელსაც ველოდებოდით, არც თუ ისე დიდი ხანი, სულ კომპანია 2 წლისაა და ნამდვილად ველოდებოდით ამ ძვირფას და სასიამოვნო მომენტს და დაგვიდგა ეს დღე ჩემო ძვირფასებო. რაზე უნდა ვისაუბროთ და რა უნდა გამცნოთ ჩემო ძვირფასო სტუმრებო, ჩემო პარტნიორებო, ახალბედა პარტნიორებო, თქვენთვის არის კიდევ განსაკუთრებული ეს სასიხარულო ინფორმაცია. რა ინფორმაცია სადავარ, ძალიან მოკლე ინფორმაციას და მიმოხილვას გავაკეთებ კომპანიის შესახებ. ჩემო ძვირფასო სტუმრებო, ეს კომპანია გახლავთ კომპანია ლივგუდი, რომელმაც შეძრა სამყარო, გუგუნებს მთელ მსოფლიოში და ალაპარაკა მთელი მსოფლიო ნამდვილად და პირველობას ინარჩუნებს ყოველ მხრივ ჩემო ძვირფასებო და ჩვენ დღეს გავაჟღერებთ ასეთ თემას, რომ დაიწყო ეს ვირუსული რეკლამა ჩემო ძვირფასებო, ეს გააჟღერა ჩვენმა პრეზიდენტმა, კომპანიის პრეზიდენტმა, არაჩვეულებრივმა პიროვნებამ, ბენ გრისკმა 13 დეკემბერს ჩვენ მოგაწოდეთ ეს ინფორმაცია, რომ ჩაეშვებოდა ეს ვირუსული რეკლამა და სწორედ დღეს 20-ია, ხო? ზუსტად ერთ კვირაში ჩემო ძვირფასებო ჩაეშვა ეს სარეკლამო ფანჯარა ჩვენს კაბინეტებში ჩემო ძვირფასებო, აბსოლუტურად ყველასთან არის ეს სარეკლამო ფანჯარა, ყველასთან ჩანს, მაგრამ როგორც ბატონმა ბენ გრისკმა ბრძანა, რომ ეს იქნებოდა სტატუსების მიხედვით და ეს ჩაეშვება, ვისაც აქვს სტატუსი ვერცხლი და მის ზემოთ. და ნამდვილად დღეს ჩვენი პარტნიორები ყველა ნახა ეს ფანჯარა, რომ ნამდვილად მუშაობს და არის მოქმედებაში. მაგრამ აბსოლუტურად ყველასთან არის ჩემო ძვირფასებო ეს, ვინც იმყოფება ბრინჯაოს სტატუსში, ვინც პასიურია, აბსოლუტურად ყველასთან ჩანს ეს ფანჯარა, მაგრამ არ არის მოქმედებაში მათთან. მაგრამ ჩვენი პრეზიდენტის შეკვირდა, ეს არის ძალიან ჰუმანური ადამიანი და ესე ამბობს, ადამიანებს სჭირდება დახმარება, ადამიანებს სჭირდებათ შემოსავალი და ამიტომ დარწმუნებული იყავით ჩემო ძვირფასებო, გული არ გაიტეხოთ, იანვრიდან აუცილებლად ყველასთან ამოქმედდება ეს სარეკლამო ფანჯარა. რას მოიაზრებს ჩემო ძვირფასებო ეს კომპანია, ნამდვილად რომ სწრაფად მზარდია და რომ ქურს აშკარაა ჩემო ძვირფასებო, 2 წლის არის კომპანია და უკვე 2 მილიონზე მეტი კლუბის წევრი ყავს და ჩვენი ბატონი პრეზიდენტი ბენ გრისკი ამბობს, რომ მილიონობით, 100 მილიონი, 200 მილიონი შემოუერთდება ამ კომპანიას და გახდება ჩვენი კომპანიის ლივგუდის წევრები. ჩემო ძვირფასებო, კიდევ ერთხელ გილოცავთ ჩემო ძვირფასო პარტნიორებო, ამ სანატრელ დღეს, სანუკვარ დღეს და აქედან იწყება ჩვენი წარმატება. აქამდეც ვიყავით წარმატებულები, იმიტომ რომ კომპანიას აქვს საუკეთესოთა შორის საუკეთესო პროდუქცია. ამ წუთას ჩემო ძვირფასო სტუმრებო, თქვენთვის გავამახვილებ ყურადღებას, ამ წუთას ჩვენს პლატფორმაზე არის მხოლოდ და მხოლოდ ბიოდანამატები და კოსმეტიკური ხაზი და ძალიან მალე, ძალიან ბევრი რამ შემოუერთდება ჩვენს პლატფორმას. და
ჩემი კოლეგები განვრცობენ მე თემას. ჩემო ძვირფასებო, ნახეთ რას ამბობს კომპანიის პრეზიდენტი ბენგლისკი. ამ 4 ადამიანმა ამ კომპანიის ასეთი უნიკალური კომპანიის შექმნაში მონაწილეობა მიიღო 4 უძვირფასესმა ადამიანმა. ეს გახლავთ ბენგლისკი, ნაუდერ ხაზანი და არაჩვეულებრივი ცოლქმარი გუტკინები, რომლებმაც შემოგთავაზეს ეს უნიკალური პროდუქტი და ამ პროდუქტის მეშვეობით ძალიან ბევრი ადამიანი გაბედნიერდა მსოფლიო მასშტაბით და მათ შორის მე. მიყვარს ძალიან ეს პროდუქტი, არ გავცვლი არაფერზე და არავისი ამ კომპანიას და ამ პროდუქციას. ჩემო ძვირფასებო, ნახე რას ამბობს კომპანიის პრეზიდენტი, რომ ჩვენ ესე იგი სხვადასხვა სარეკლამო კომპანიებთან ვაკეთებთ ინვესტიციას, წარმოიდგინეთ სარეკლამო კომპანიებთან აკეთებენ ინვესტიციებს და რომ და გაკეთდეს ეს რეკლამა, ეს ვირუსული რეკლამა და ეს იქნება ჩვენთვის საუკეთესო, ვიდრე გვეგონა რომ ჩვენი ლეველები, ჩვენი დონეები შეივსებოდა ცოტა მოგვიანებით, ეხლა ჩემო ძვირფასებო, იმაზე ადრე შეივსება და იმაზე მეტად ადრე გაუბედნიერდებით და მივიღებთ იმ ჩვენ სანუკარ ხელფასს, რასაც ველოდებით. ეს არის რეალობა. ეს იქნება ნამდვილად ასე, იმიტომ რომ ყოველდღიურად ჩვენი პრეზიდენტი გვანებიურებს. თუნდაც 2 დღის წინ ახალი პროდუქცია დაიდოს, საოცრება პროდუქცია და ესე გვანებიურებს ჩვენი კომპანია. ნახეთ, ვინ არიან ეს და რისი მეშვეობით გავრცელდება ეს ვირუსული რეკლამა, ეს ინფლუენსერების მეშვეობით, ესენი გახლავთ გავლენიანი პირები, ასევე სოციალური მედიით და ყველა საინფორმაციო საშუალებებით ეს რეკლამა ფართო მასებს მიეწოდება და ესე გავრცელდება ეს ვირუსული რეკლამა. ინფლუენსერები მხოლოდ თანამშრომლობენ ბრენდებთან და საუკეთესო კომპანიებთან და ფაქტის სახეზია, რომ ეს ინფლუენსერები ზუსტად იღებენ მონაწილეობას ამ ჩვენი პროდუქციის გარეკლამებაში. და ამას გილოცავთ, ჩემო მეგობრებო. აქედანაც მტკიცდება, რომ ჩვენი კომპანია მართლა არის პირველი და ვერავინ ვერ ჩამოტოვებს კომპანია ლივუც. მან მოიპოვა ეს პირველობა და ინარჩუნებს დღემდე და ამის შემდეგ კიდევ რა იქნება ამ ვირუსული რეკლამის შემდეგ, კიდევ რა მოხდება, კიდევ ვერ ვფიქრობთ, სად ვართ, ჩემო ძვირფასებო. ეს არის მართლაც რომ გიოცნებია, რომ ესეთი კომპანია შემოსულიყო ბაზარზე, ეს სწორედ შემოვიდა და ესე გაგვაბედნიერა და კიდევ მეტად გაგვაბედნიერებს, რომ ჩვენს უჯრებში ჩაცვივდება ისეთი ადამიანები, რომ საერთოდ არ გვეწოდინება ვინ იქნებიან და ესე შეივსება ჩვენი უჯრები, ჩემო ძვირფასებო. პროდუქცია არის მართლა უნიკალური, ამას მართლა არ ჭირდება ზედმეტი რეკლამა, მაგრამ ეს აუცილებელია, რომ ფართო მასებმა გაიგონ ამ პროდუქციაზე და ეს პროდუქცია იყიდება და თვით რეალიზებადია, ჩვენ რომ არ ვილაპარაკოთ, ეს თვით რეალიზებადია ეს პროდუქცია და უკვე საწყობებში ძალიან მალე აღარ არის ხოლმე ფაქტიურად იმდენი მომხმარებელი ყავს ამ პროდუქციას. ჩემო ძვირფასებო, მე პირადად ძალიან მიყვარს და ვერასოდეს ვერ შეველევი ამ პროდუქციას. ისე რომ ესეთი პატარა მიმოხილვა გავაკეთე ჩემო ძვირფასებო ამ ვირუსულ რეკლამაზე და ეხლა ჩემი ნინიკოც ჩაერთვება ჩვენს დისკუსიაში და განარჩევს თემას. სიამოვნებით მოგისმენ, ნინიკო. უღრმესი მადლობა. მოკლედ აჟიტირებული ვივართ დღეს, ნამდვილად მეგობრებო, ის ბაგაბუგი გაუდის, როგორც გინდათ ისე ჩამომართვით, იმიტომ რომ დღეს არის მართლა ზეიმი. ჩვენს კომპანიაში სულ რაღაც 1 კვირაც არ არის გასული დანაპირებიდან, უკვე დანაპირები შესრულებულია და ამას ჩვენ თვითონ ხედავთ. ჩვენს გვერდზე რომ შევიდეთ, უკვე იქ არის რომ ეს რეკლამა უკვე ჩაიშვა ჩვენს კომპანიაში. ეს არის საოცრება, ჩემოკარგებო და კარგი კიდევ რატომ არის ჩვენთვის? იმიტომ რომ ქართველები ვართ მოწინავე რიგებში, ჩემოსაყვარელებო და ეს ძალიან ბევრს ნიშნავს. რეკლამა რომ დაიშვა და რომ წამოვა ეს ჩამონასხმი ხალხი საწავლე, პირველ რიგში ჩვენთან წამოვდნენ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ სათავეში, ჩემოკარგებო და ეს ნამდვილად მოსალოცია. ისეთი აჟიტირებული ვარ დღეს თელი დღე, აი არ ვიცი, ნამდვილად ერთი სული მქონდა რომ ჩართულიყავი და გადმომეცა ეს ემოციები,
ჯერ კიდევ ვერ ვიაზრებთ ბოლომდე რა სიახლეები გველის ამ კომპანიაში, აი არ ვიცი, ნამდვილად ნანაც ჩაგვერთვება მერე ბოლოსთვის და აუცილებლად ნანაც მოგწევს კიდე განმარტებას, ქალბატონი ნანა ლომიძე, რომელმაც ეს კომპანია შემოიტანა საქართველოში, გვაზიარა ამ საოცრებას და ეხლა ყველანი ერთად ვეზიარებით ნაბიჯ და გადავდივართ ახალ ეტაპზე, ლივგუდთან ერთად. ეს ნამდვილად საოცრებაა, შემოსაყვარლებო და გილოცავ თითოეულ პარტნიორს და მომავალ პარტნიორებს. აქ თუ ხართ დღეს სტუმრები, აუცილებლად ეს შანსი ნამდვილად არ უნდა გაუშვათ ხელიდან შემოკარგებო, რადგან როდის შეწყდება რეგისტრაცია, აუცილებლად შეწყდება, მაგრამ როდის შეწყდება, ეს ჩვენ არ ვიცით და ამიტომ ადგილები აუცილებლად უნდა დავიკავოთ და შემოვერთეთ ამ ჩვენს ძალიან მაგარ გუნდს, რომლებიც ვიკავებ მოწინავე ადგილებს, ასე რომ გილოცავთ შემოკარგებო ამ შესანიშნავ დღეს. მიყვარხართ ძალიან. ჩაგერთვები აუცილებლად, ქალბატონო ნინო, მეც თქვენსავით აჟიტირებული ვარ, გახარებული, უზომოდ და როიტყვიან, აი, სამი კაკალი კონკიასათვის ყველამ ვიცით ხო ეს ფილმი უზომოდ მიყვარს, უზომოდ და აი კონკიას რო უსრულდება აი ეს ოცნებები, სწორედ ასე სრულდება ამ კომპანიაში ეს ოცნებები. არაერთი ოცნება სრულდება. ისეთზეც კი ძვირფასო სტუმრებო, რომელზეც არც კი გვიოცნებია, ისეთ ოცნებებს აგვისრულებს კომპანია ლივგუდი. ნამდვილად თქვენ იმყოფებით ლეგალურ კომპანიაში, რომელიც ფლორიდის შტატში არის დარეგისტრირებული აბსოლუტურად ყველანაირი საბუთებით, ეს არის ლეგალური კომპანია, როგორც აღნიშნე და სრულიად სანდო. ეხეთებ ვინც მექსელები ხართ და გვესწრებით ხო, ქსელურ მარკეტინგში არის სრულიად სხვა სისტემა და სხვა სტრუქტურა, მაგრამ ჩვენთან არის რადიკალური განსხვავება დღე და ღამესავით, იმიტომ რომ აქ არის პატარა ელემენტი, სულ პატარა ელემენტი მოწვევის ქსელურის, დანარჩენი არის კლუბური სისტემა მთლიანად და რას ნიშნავს ახლა კლუბური სისტემა ჩვენს ძვირფას სტუმრებს პატარა მარკეტინგის სახით მოგაწვდით, რადგან თქვენთვის მნიშვნელოვანი არის ეს და რაც გაინტერესებთ. მართალია ჩვენ პარტნიორები ძალიან აჟიტირებულები ვართ და ძალიან გახარებულები, მაგრამ თქვენ უბრალოდ თუ არ მოგაწოდეთ მარკეტინგი, ვერ გაიგებთ ჩვენ რა გვიხარია ამ კომპანიაში და რატო ვართ ასეთი ბედნიერები. ნამდვილად ეს კომპანია ლივგუდი სიტყვასიტყვით ნიშნავს იცხოვრე კარგად და ამ სიტყვებს სრულიად ამართლებს, სრულიად. სრულყოფილად, რასაც ქვია. სამი სახის ბონუს გახსენე, სწრაფი სახის ბონუსი, როდესაც თქვენ დარეგისტრირდებით და $40 არის რეგისტრაცია და $40 თქვენ შეიძენთ მზა ბიზნეს, ხოლო $10 არის კლუბის საწევროსი. ანუ თქვენ ცხოვრებაში ერთხელ ყიდულობთ ამ უნიკალურ ბიზნესს მხოლოდ და მხოლოდ $40, მაგრამ ყოველთვის აღნიშნავ ხოლმე ჩემს პრეზენტაციაში. თავიდან მეგონა მე ეს რომ $40 ვიყიდე, მაგრამ არავითარ შემთხვევაში $1-ც არ გადამიხდია ამ უნიკალურ ბიზნესში. ონლაინ ბიზნესის სახლიდან გავუსვლელად გამოიმუშაოთ თქვენ დოლარები, ხელფასი, მუდმივი, სტაბილური და საშვილიშვილო ბიზნესი, ამაზე ნამდვილად არც მიოცნებია. ნამდვილად ძვირფასო სტუმრებო. ეს აი ოცნებაშიც არ მქონია. მაგრამ ეს რეალობა არის და ამ კომპანიას მართლაც გვაზიარა ქალბატონმა ნანა ლომიძემ. ეხლა რაც შეეხება ამას, დავრეგისტრირდე ორ ადამიანს მოიწევთ, უკვე ხდებით ბრინჯაო. ბრინჯაოს შემდგომ მოდის სტატუსი ვერცხლი. აქ სტატუსების და მიხედვით იზრდება ჩვენი სიღრმეები და ჩვენი ხელფასები. მაგალითად, ახლა მე გახლავართ ვერცხლის სტატუსის და ძალიან მალე გავხდები ოქროს სტატუსის. ანუ რა, ეს ნიშნავს იმას, რომ 4 სიღრმიდან მაძლევს მე კომპანია ხელფასს. 4 სიღრმიდან ამოდის, ხოლო ოქროს ამოდის 6 სიღრმიდან და ასე იზრდება სიღრმეები, როგორც გითხარით, სიღრმეების და მიხედვით სტატუსები და შემდგომ ეს აირეკლება ჩვენს ხელფასებზე. ეხლა რას ნიშნავს? პასიურზე ვისაუბრებ. პასიური არის, როდესაც თქვენ გახდებით, ანუ ბრინჯაოს და ვერცხლს ეხსნებათ 13 ლეველი,
და 13 ლეველი, როდესაც ანუ 13 დონე, როდესაც ეს შეიძლება არა მხოლოდ თქვენი მოწვეული, ტუმრის მოწვეულების და ასე შემდგომ და როგორც აქ ჭკვიანი რობოტი მუშაობს და ზევიდან ჩამონასხე ხალხი, ზედა სპონსორებიდან ჩამონასხე ხალხი ვარდება ქვემოთ, მარცხნიდან მარჯვნივ, უჭკვიანესი ავტომატიზირებული რობოტი განალაგებს ამ ადამიანებს. ამაზე თქვენ არ გიწევთ ზრუნვა, ეხლა მარცხენა ფეხში ჩავსვა თუ მარჯვენა ფეხში ჩემი მოწვეულის სტუმარი, ამისგანაც გაგვათავისუფლა ამ უბედნიერესმა კომპანია ლივგუდმა და შემდგომ რა ხდება? როდესაც ეს 13 დონე შეივსება, თქვენ გადიხართ $4,000 ხელფასზე, ანუ ბრინჯაო და ვერცხლი გადის $4,000 ხელფასზე. ხოლო შემდგომ იხსნება, მოდის ოქროს სტატუსი, მას ეხსნება ოქროს და პლატინას ეხსნება 14 ლეველი, 14 დონე, როდესაც შეივსება, ოქრო და პლატინა გადის $8,000-ზე, თვეში $8,000. ხოლო ბრილიანტს უკვე ეხსნება და ბრილიანტს აქვს თვეში $16,000. ეს მოგახსენეთ მე სწრაფი სახის ბონუსი, ეხლა მაჩიკ ბონუს განვიხილავ. მაჩიკ ბონუსი მოიაზრებს იმას, რომ თქვენ რამდენი მოწვეული ადამიანიც არ უნდა გყავდეთ. 20, 30, 100 არ აქვს ამას მნიშვნელობას. თვითეული თქვენი პირადიდან კომპანია თქვენ გირიცხავთ თქვენი პირადი მოწვეულიდან 50%-ს. დაუშვათ მე ვარ $500 ხელფასზე გასული, მაგრამ ჩემი ერთ-ერთი პირადი გავიდა $2,000-ზე. მისგან $1,000 ემატება ჩემს ხელფასს, თუმცა მას არაფერი არ აკლდება. ეს არის მაჩიკ ბონუსი. მსგავსი, კი არა, ანალოგი არც ერთ კომპანიას არ გააჩნია, მერწმუნეთ. აქ რაც ხდება, სიურპრიზების ზღვა არის, არც ერთ კომპანიას არ გააჩნია და ეს მინიმუმ 70-80 წელი ასეთი კომპანია არც იარსებებს. რაც შეეხება კომპანია ლივგუდმა ერთ წელიწადში მილიონ რეგისტრირებულს, როდესაც მიაღწია, ამისათვის ამაზონს ყველა იცნობს, ხო? 6 წელი დაჭირდა. წარმოიდგინეთ, 6 წელი დაჭირდა იმას, რაც ლივგუდმა ერთ წელში შეძლო. ფაქტიურად მსოფლიო პლატფორმაზე სრული სიახლე შემოიტანა 21 საუკუნის ცივილიზებული კომპანია გახლავთ ეს. არანაირი ყიდვა-გაყიდვა ჩვენ არ გვავალდებულებს ამას კომპანია. ეხლა ქალბატონანი გამახვილა ყურადღება, რომ გვაქვს ჩვენ უნიკალური ბიოდანამატები, ბადები, რასაც ქვია მექსელერმა, ალბათ კარგად იცით და სწორედ ამიტომ შემოვედი საერთოდ მექსელურ კომპანიებში, ამიტომ დავიწყე მოღვაწეობა, პედაგოგი ვარ ისე პროფესიით, მაგრამ ქსელურები შემიყვარდა იმის გამო, რომ ძალიან მიყვარს ბიოდანამატები, ვერ ვიტან კლასიკურ მედიცინას. ამიტომ კომპანიას პირველ რიგში გამიხარდა, რომ აქვს ასეთი ბიოდანამატები და შემდგომ აქ უნიკალური, შეუდარებელი, საოცარი, არ ვიცი, სიტყვებით ვერ გადმოვცემ, ეს მართლაც ზიადამიანები არიან, ბატონი ბენგლისკი და ნოუდერ ხაზანი, აბსოლუტურად თვითოულ ადამიანზე იზრუნეს, თვითოულ ადამიანზე ზრუნავენ, თუნდაც იმ სახით და სიურპრიზი გაგვიკეთეს, როდესაც ჩვენ 6 პროდუქტს შევიძენთ $90 ამერიკიდან და ჰამბურგიდან ჩამოგვივა სრულიად უფასო გზამილი. აქედანაც კი ჩანს, როგორი ჰუმანურები, როგორი კეთილი ადამიანები არიან, რომ მათ მხოლოდ ბიზნესით კი არ გვაკავებენ ისინი, მათ უნდათ, რომ თავიანთი პარტნიორები, თავიანთი თანამშრომლები ასევე იყვნენ ჯანმრთელები, ხო? ეს არც ერთ კომპანიაში არ ხდება. რომელ კომპანიაშიც კი ვიმუშავე, იმ კომპანიებმა წაიღო ჩემი ჯანმრთელობა, ჩემი ფინანსები. მოკლედ და კონკრეტულად ვიტყვი, იმიტომ რომ ამაზე საუბარი საერთოდ არ მსიამოვნებს, მაგრამ არ შემიძლია რომ არ გავავლო პარალელი და არ ვთქვა. მაგრამ აი კომპანია ლივგუდიდან მე რამდენჯერ უამრავჯერ პროდუქტები გამოწერილი მაქვს, აბსოლუტურად არც ერთხელ არ გამომიწერია მე ჩემი ჯიბიდან, არც ერთხელ ძვირფასო სტუმრებო. ეს ამას ვიწევ ყოველთვის კომპანიიდან დარიცხული თანხებით. ამავე დროს ვარ გასული ხელფასზე და არ ვიცი, აქ არის სრული ბედნიერება, რომელსაც აი ნამდვილად ვერ ციოცნებებ. ასეთ ბედნიერებაზე ვერ ციოცნებებ. ამიტომ ჩემი მოკრძალებული რჩევა, ძვირფასო სტუმრებო, არ დაკარგოთ დრო, არ დაკარგოთ
დრო ფულებებს. აქ ნამდვილად ასია. მადლობა ქალბატონო ციცი, ყველანი ემოციებში ვართ. მადლობა ქალბატონო ციცი. მე მინდა ჩემო ძვირფასო პარტნიორებო და შემოგზანებულო სტუმრებო, გავაჟღერო კიდევ ასეთი ინფორმაცია. ნახეთ, ყოველთვის ვამბობდი ჩემს პრეზენტაციებში და დამემუწმებიან ჩემი პარტნიორები, რომ იქნებ როგორმე ვერცხლის სტატუსი მოიპოვოთ, ჩემო ძვირფასებო. ეს თქვენთვისაც კარგია, ძალიან კარგია და სტატუსი გექნებათ ვერცხლი და მეოთხე დონიდან მოდის შემოსავალი. და ბატონმა ბენგლისკმა სულ რაღაც 2 თვე ესეთი რამ შემოგთავაზა, რომ ქალბატონმა ციციმ აღნიშნა, რომ $50 უნდა გადაიხადო, რომ გახდე ოფიციალური კლუბის წევრი და ბატონმა ბენგლისკმა დაუშვა ასეთი გამონაკლისი $10 შეგიძლიათ ჩემო ძვირფასებო დარეგისტრირდეთ $10 მაგრამ ყველა უფლება არ გაქვთ, მაგრამ აუცილებლად პროდუქციას მიიღებთ 75% ფასდაკლებით, ჩემო ძვირფასებო და ჩემო კარგებო, ვინც გადაწყვიტავთ პარტნიორები, რომ გახდეთ ვერცხლი, თქვენ რანგებში გეთვლებათ. ეს პიროვნებები, ვისაც დაარეგისტრირებთ, რანგებში გეთვლებათ. ესე იგი, გემატებათ რაოდენობა და ვერცხლის სტატუსი რომ მოიპოვოთ 20 ადამიანი გინდათ ჯგუფში. თქვენი მოწვეულის მოწვეული, თუ ვინმე ჩამონასხი გყავთ, ის არ გეთვლებათ, ჩემო ძვირფასებო. ეს რანგებში გეთვლებათ, ეს $10-იანები. იმიტომაც დაუშვა, ჩემო ძვირფასებო, პრეზიდენტმა ეს შემოთავაზება, რომ როგორმე სტატუსები აიწიოთ. ეხლა ვინც ბრინჯაოს სტატუსში იმყოფებით, ჩემო ძვირფასებო, იანვრიდან ხომ დაიწყება თქვენზე მერე ეს ვირუსული რეკლამა გავრცელდება. იანვრამდე იქნებ გაითვალისწინოთ და თუ ვინმეს 5 ადამიანი გაკლიათ, 5 პარტნიორი ან 6 გაკლიათ, ხომ $10 დაარეგისტრირეთ ჩემო ძვირფასებო და ნებისმიერ დროს შეგიძლიათ გახადოთ მეგრე შემდგომ ოფიციალური კლუბის წევრი, შვილობილი კლუბის წევრი, როდესაც გაგეხარდებათ, რა დროსაც გექნებათ ამის საშუალება. ჩვეულებრივად ეს $10 რომ გადაიხდით, შემდეგ საწევრო უნდა გადაიხადოთ აუცილებლად, მაგრამ ამ ეტაპისთვის ხომ კარგი შემოთავაზებაა პრეზიდენტიდან, რომ აი ამ $10 რეგისტრაციას რომ გააკეთებ პარტნიორისას, გეთვლებათ რანგებში. ჩვეულებრივად რეფერალებში გეთვლებათ ეს პიროვნებები, თქვენ მოწვეულად ითვლება და გეთვლებათ რანგებში და ამის მეშვეობით თქვენ შეგიძლიათ რანგები აწიოთ, ჩემო ძვირფასებო. იმიტომ რომ გვთავაზობს სული ძახდა ჩვენი კომპანიის პრეზიდენტი, რომ ვერცხლის სტატუსი მოიპოვეთ ვერცხლის სტატუსი, რატომ უნდა ვიყოთ პასიურ მდგომარეობაში, თუნდაც პასიურები, ჩემო ძვირფასებო. პასიურს ხომ როდესაც მისი 12 ლეველი და დონეები შეივსება, ენიშნება $2047 ხელფასი და 2 ადამიანის მოწვევით 2 ადამიანს მოიწვევთ, ის თქვენი $50 უკან დაგიბრუნდებათ, ჩემო ძვირფასებო, და გახდებით ბრინჯაო. და როგორც შეგებსებათ თქვენი 13 ლეველი, უკვე $4000-ზე გახვალთ. ეს ციფრები არ მოგესმათ, ჩემო ძვირფასებო. ჩვენ დამემოწმება ქალბატონი ნინო და ქალბატონი ციცი, რომ მეილზე სულ მოგვდის ასეთი წერილები, რომ ცოტა იმუშავეთ და თქვენ მიაღწევთ ხელფასს 4000, 8000, 16000. მოგვდის ჩვენ ეს წერილები მეილზე, ჩემო ძვირფასებო და ამიტომ შეეცადეთ როგორმე სტატუსები აიმაღლოთ. აიმაღლოთ ამ $10 შეგიძლიათ რომ სტატუსები აიმაღლოთ, ჩემო ძვირფასებო და გამოიყენეთ ეს შანსი. აუცილებლად გამოიყენეთ. და გისმენთ, ახლა ნინო გისმენთ. დიახ, ერთ დავამატებდი ამ $10-იანთან დაკავშირებით, უბრალოდ ჩემი მეგობრებო, ამ $10-იანებს არ ეძლევათ ლინკი, მათ არ ეძლევათ მოწვევის საშუალება, ჩემო კარგებო, უბრალოდ არიან კლიენტები, რომ მათ შეუძლიათ 75%-იანი ფასდაკლება მიიღონ პროდუქტზე, ოღონდ მათ არ ექნებათ, რა თქმა უნდა, გუნდს ვერ შექმნიან. ამიტომ ძალიან კარგი შანსია ეს, რომ დაიკავოთ ახლა ადგილები, ნამდვილად ქალბატონო ნანი, ძალიან კარგი შეთავაზება, რომ დაიკავონ ადგილები $10 და მხოლოდ შემდეგ გახდონ წევრი და მოიპოვონ სრული
რაც გვეკუთვნის მოკლედ წევრებს. და რაც შეეხება კომპანიებს, ესეც მინდა განვარტო, რომ ამ წუთას უკვე ვთქვით, რომ რეკლამა ჩაიშვა და მართლა ძალიან მიხარია, გულითადად მიხარია და თქვენ წარმოიდგინეთ, ჩვენ რომ ეხლა დაგვემატება სხვადასხვა კომპანიები, ხო? აი, რამხელა რეკლამაზე გავდივართ, წარმოგიდგენიათ? რამდენი კლიენტურა წამოვა. ეხლა მხოლოდ ბიოდანამატებს თუ ვარეკლამებთ და ლივგუთს ვარეკლამებთ. მერე უკვე ყველაფერს დავარეკლამებთ. გვექნება სამოსი, გვექნება იურიდიული დახმარება, აი ყველაფერი რაც კი არის გაყიდვადი, ყველაფერი იქნება ერთ სივრცეში, იქნება marketplace-ი, არ მოგვიწევს არსად გასვლა, მოკლედ და მაღალი ხარისხი, ვინაიდან ჩვენ ამ $10 გადახდით, ვაფინანსებთ ამ საოცარ პროდუქტს და აი ამის თქმა მინდა. უკვე რეკლამა ჩაიშვა, ამ წუთას ვარეკლამებთ ამ საოცარ ბიოდანამატებს, რომელმაც ნამდვილად სასწაულები მოახდინა და ქალბატონმა ნანი მაგნიშნა, რომ საწყობებ ვერაუდიან, პროდუქციას ვერაუდიან, იმდენად გასაღება აქვს ამ ჩვენ პროდუქციას, მაგრამ აი იმაზე ვფიქრობ, რა გველის ჩემო კარგებო, რომ ამდენი კომპანია რომ შემოგვიერთდება, ასობით კომპანიებზეა საუბარი. და რამხელა მასშტაბებზე გავდივართ, აი მართლა საოცარ ადგილზე ვარ, ჩემო კარგებო და აი ნამდვილად ფიქრის დროც არ არის და აუცილებლად უნდა დაიკავოთ ადგილები, თუ გინდა რომ ეს სიდუხჭირე დავძლიოთ, ეს ემიგრანტობა დავძლიოთ და ყველანი ერთად ერთმანეთის გვერდით, აი აქ კიდევ რაც შეგვეძლება ჩვენ არ მოგაკლდებათ არაფერი ჩვენი მხრიდან, გვერდში დგომა, სიყვარული, ყველაფერი ერთად, რა ვიცი, ისეთი ლიდერი გვყავს ნამდვილად, აი ყველაფერი მზად, გამზადებული ნებისმიერი კითხვა, გვაქვს შეკითხვების ჩათი, სადაც შეგიძლიათ ნებისმიერი კითხვა დასვათ, გვაქვს ინსტრუმენტების ჩათი, ინსტრუქციების ჩათი, სადაც ნებისმიერი ინსტრუქცია აქვს ქალბატონ ნანას გაკეთებული ქართულად, აი არ ვიცი, ნამდვილად საოცარ ადგილზე ხართ, ნამდვილად მე ვამბობდი ხოლმე თავიდანვე, რომ ვიმყოფები მგონია ზღაპარში და ნამდვილად ჩემი ზღაპარი თანდათან რეალობად იქცევა და ძალიან მიხარია რომ ხართ ჩვენს გვერდით ჩემო კარგებო. ასეა, ასე და ახლა გამახსენდა ქალბატონო ნინო თქვენ რომ ამბობდით, ანუ გვექნება marketplace-ი, ანუ წარმოიდგინეთ თქვენ მხოლოდ ბიზნესი არ არის ეს. აბსოლუტურად თქვენი საკუთარი marketplace-ი გაქვთ. აღარ მოგიწევთ სხვაგან რაიმეს ყიდვა. დღეს ახლა მთელი სისტემა გადასულია online გაყიდვებზე, ხომ ასეა, ხო? აი Amazon-ი ახლა Costco, Alibaba, თვით Tesla-ც კი გადაფარა კომპანია ლივგუდმა. წარმოიდგინეთ თქვენ, ეს ყველაფერი 2 წლის არის, ასე ვთქვათ, ახალბედა კომპანიაა და 1000 კომპანია გამოკითხვები, რომელიც ბიზნეს ფორუმზე სისტემატურად ტარდება, ეს რეიტინგები, ხო, 1000 კომპანიიდან ტოპ კომპანიები, ოღონდ ტოპ კომპანიებს აღნიშნავ, 1000-დან ასეულში გავიდა, ასეულიდან ხუთეულში და ხუთეულიდან პირველი ადგილი დაიკავა ჩვენმა კომპანია ლივგუდმა. ნამდვილად საოცარ კომპანიაში ვართ, არ ვიცი, მართლა ზღაპრულში და რა თქმა უნდა, ყველაფერი ბრენდული იქნება, ტანსაცმელი, ფეხსაცმელი, ტექნიკა, მოგზაურობა და ავტომობილებზეც არის საუბარი. აი, ამაზე უკვე არ ვიცი, ეს ნამდვილად იქნება საუბარი, არის, მაგრამ იმდენად საოცარ კომპანიაში ვარ და ისეთი გულუხვი არის ჩვენი გენერალური დირექტორი ბატონი გლინსკი, რომ ავტომობილებსაც მოგვანიჭებს 75%-ით ფასდაკლებით და თქვენ წარმოიდგინეთ, ეს ყველაფერი აბსოლუტურად პრემიუმ ხარისხის. იმიტომ რომ ბადებიც იგივეა პრემიუმ ხარისხის. შტატი და სახის კრემი, უნიკალური საოცრებებია ნამდვილად და კიდევ მინდა დავამატო, რომ ახლა, როდესაც ეს ჩამონასხი ხალხი უკვე იანვრიდან თქვა ბენგლისკი, მაგრამ უკვე დაიწყო ეს ჩამონასხი ხალხი, ასე ვთქვათ, რუსულ სიტყვას მოვიშველებ, პერელივები და სრულიად უცხო ადამიანები, რომ ჩამვარდებიან ჩვენს ლეველებში, თქვენ წარმოიდგინეთ, წეღან ქალბატონო ნანი, თქვენც თქვით, მაგრამ მინდა რომ ეს კიდე სტუმრებს გაუმეორო, რომ აუცილებლად ჩვენ ის პასიურზე არ ვამახვილებ ხოლმე ყურადღებას, მაგრამ შევეხები მაინც 12 ლეველი ეხსნება პასიურ ადამიანს და 12 ლეველის, 12 დონე, როდესაც შეიძლება ეს პიროვნება გავა $2047 ხელფასზე. მანამდე შეიძლება დაუშვათ 6 დონე, $1000-ზე გავა, შეიძლება 12 დონე, უკვე გავა პიროვნება $2047-ზე და ორი მამაკაცი
იყო სხვა ჯგუფში, რომლებიც მხოლოდ დარეგისტრირდნენ უცხოეთში, რომელ ქვეყანაში არ მახსოვს და იხდიდნენ მხოლოდ $10 კლუბის საწევროს. აბსოლუტურად არავინ არ მოუწევიათ და როდესაც მათ რობოტმა ჩაუსვა ხალხი და მათი დონეები ის 12 ლეველი შეივსო, ეს ორი ბატონი გავიდა $2047 ხელფასზე და ასე ვთქვათ, მერე გამოფხიზლდნენ, მერე დაიწყეს აქტიურად მუშაობა და ადამიანების მოწვევა. და მართლაც რას გვავალდებულებს კომპანია, რასაც ჩვენ ახლა გადმოგცემთ, ხო? აი, კომპანია ლივგუდზე არც ერთ პარტნიორს არ ეზარება, არ ვიღლებით საუბრით. მე ასეთი სამსახური არასოდეს არ მქონია. აი, სამსახური ყოველთვის ასოცირდება ვაიმე ხვალ უნდა გათენდეს და რა წავა ეხლა სამსახურში ან იმ უფროს რა გაუძლებს, ან ქსელურ მარკეტინგებში ეს ყიდვა გაყიდვა და საშინელება და ქულები და უბედურება. აი, აქ ის იმშვიდე მხოლოდ და მხოლოდ ვაკეთებთ სიკეთეს, მხოლოდ და მხოლოდ რეკომენდაციას უწევთ იმას, რაც რეალურია, არ შეგრცხვებათ, თქვენ თამამად შეგიძლიათ ისაუბროთ ბიზნესზე, კომპანიას რა საოცარი ბიზნესი აქვს, თამამად შეგიძლიათ პროდუქტებს გაუწიოთ რეკომენდაცია, რეკლამა არა ძვირფასო პარტნიორებო, რეკლამა არის რაღაც გადაჭარბებული, რაღაც მომატებული, გაბერილი, აქ ჩვენ ვაკეთებთ მხოლოდ და მხოლოდ რეკომენდაციას. ფაქტიურად სიკეთეს ვაკეთებთ, სხვა მეტი არაფერს არ ვაკეთებთ და აი ამ საუბარში კომპანია თვითრეულ მოწვეულ ადამიანზე გვიხდის $25. გინახავთ მსგავსი სამსახური თქვენ, გინახავთ მსგავსი კომპანია სადმე ასეთი? რა თქმა უნდა, საღამომშვიდობისა. უერთდები, რა თქმა უნდა, მეც ამ სიხარულს და გიერთდებით თქვენს ემოციებში. მეც ძალიან მიხარია და მიყვარს კომპანია ლივგუდი და ნამდვილად საოცარ კომპანიაში ვარ. ნომერ პირველი საერთაშორისო კომპანია და ამას ყველას შეუძლია ნახოს ყოველ შემთხვევაში, ვინც მოინდომებს და მე ვთვლი, რომ აბსოლუტურად ჩემი აზრით არ ჭირდება კომპანია ლივგუდს არანაირი გამოძიება, იმდენად გამჭვირვალე არის და იმდენად გადმოშლილია, ესე ვთქვათ, გაშლილი თეფშივით, რომ არ ვიცი, აი სიტყვები არ მყოფნის ხოლმე კომპანია ლივგუდის შესახებ, რომ საერთოდ საუბრობ ხოლმე და მე ვთვლი და მინდა, რომ ძალიან მალე ძალიან ბევრმა ქართველმა სწრაფად მიიღოს გადაწყვეტილებები, იმიტომ რომ სწორ ადგილას სწორ დროს არიან და ჩაჯდნენ ჩვენთან დაიკავონ ადგილები და აი ახლა ვთხოვ სტუმრებს თქვენგან შესაძლებლობა და აზრი კითხვა დასვათ. უბრალოდ თქვენ უნდა დააჭიროთ ორჯერ მიკროფონს, მე ჩაგირთავთ რა თქმა უნდა შემდგომ ეტაპობრივად და იმედი მაქვს ჩაერთვებით დისკუსიაში, გამოთქვათ თქვენს აზრს, დასვათ კითხვებს და შემდგომ უკვე მიიღებთ სწორ გადაწყვეტილებებს. მადლობა ხალხო. კი ბატონო, გელოდებით ძვირფასო სტუმრებო. სანამ კითხვა შემოვა და სტუმარი შემოგვიერთდება, ბოდიში ქალბატონინო ერთი წამით და მე მინდა სტუმრებისთვის თქვა, რომ რა არის ეს პროდუქცია, ვინ შექმნა ეს პროდუქცია, შექმნა ორმა არაჩვეულებრივმა ცოლ-ქმარმა გუდკინებმა, რომლებსაც ძალიან ბევრ მეცნიერულ ნაშრომებში აქვთ მონაწილეობა მიღებული, გახლავთ მედიცინის მეცნიერებათა მუშაკები და შექმნეს ეს უნიკალური პროდუქცია. მანამდე 5 წელი ბაზარზე იყო ეს პროდუქცია, იცნობს საზოგადოება და იმის შემდგომ შემოვიდა ჩვენს პლატფორმაზე, მადლობა მათ. და აბსოლუტურად ყველა უმაღლესი დონის სერტიფიკატი აქვს ამ პროდუქციას, ისე რომ თამამად შეგიძლიათ მიიღოს და პატარა, ასევე მოხუცმა და არ ვიცი, თამამად არის უსაფრთხო, უუნებელი, ჩემო ძვირფასებო, ჩვენ ეს უკვე დავაგემოვნებთ. გისმენთ, ქალბატონინო? თან დაკავშირებით მოკლედ ეხლა რომ თუ აკვირდებით რაც ახალ პროდუქცია გვემატება ლიცენზიები და სერტიფიკატები უფრო და უფრო მეტი აქვს. მაგალითად გუშინ დავითვალებ ჩვენს ახალ პროდუქტს აქვს 25 სერტიფიკატი. წარმოგიდგენიათ?
აი ეს მართლა სასწაულია. აი მაჩვენეთ რომელიმე კომპანიის პროდუქტი, რომელსაც აქვს 25 სერტიფიკატი და მოპოვებული ნდობა. ასევე რეკლამაზე მინდა გავამახვილო ყურადღება, რომ არ გვევალება, იმიტომ რომ ესე გარეკლამება ფაქტია, რომ არ გვევალება, რეკლამა თვითონ ჩაისვა, ჩემოკარგებო. თვითონ კომპანიამ გაგვიკეთა ეს რეკლამა. გაუშვა უკვე ეს ვირუსული რეკლამა, იმიტომ რომ ჩვენ არ გვევალება არანაირა ყიდვა, რა თქმა უნდა, როგორც ხალბატონებმა აღნიშნეს, არანაირი რეკლამა, მხოლოდ და მხოლოდ რეკომენდაციები. რეკლამასაც კი გვიკეთებს ჩვენი საოცარი კომპანია. აი მსგავსი ნამდვილად და თანდათან კიდევ ფიქრობ წინ კიდევ გველის საოცრებები ამაში დარწმუნებული ვარ. რასაც ამბობენ ჩვენი დამაარსებლები, იმას ყოველთვის ასრულებენ. იმაზე ადრე ვიდრე ჩვენ გონია. დიახ, ნამდვილად ასე. ასევე მოწვევთ კიდე პატარა ინფორმაცია მივაწოდო, რომ სულ აი 2 ადამიანი, 3 ადამიანი რომ მოიწვიოთ თქვენ და მეტი არავინ აბსოლუტურად, თქვენ უკვე გადიხართ სერიოზულ ხელფასებზე, იმიტომ რომ თქვენი 3 მოწვეული, როგორ შეიძლება ახლა ადამიანმა რომ 3 ადამიანი ვერ ნახოთ, ხო? თქვენი 3 მოწვეული შემდგომ მას მოყავს კიდე 3, შეიძლება 10, 30 მესამეს მოყავს, მესამე მოიწვია კიდე ხო, მეორე, მესამე, მეოთხე და ასე შემდგომ გრძელდება და თქვენ წარმოიდგინეთ, აი ჯაჭვურად არის ეს ჩვენი ხელფასები და ჩვენი მუშაობა არის გუნდური, ჯაჭვურად არის ერთმანეთზე აგებული. ანუ როგორც მე წეღან ვთქვი, მხოლოდ თქვენით არ შეიძლება ის 12, 13, 14 და 15 დონე და ლეველი, არამედ თქვენი მოწვეულის მოწვეულებით და აქვევე ასევე ზედა სპონსორებიდან ჩამონასხი ხალხი დაგვემატებიან. აბსოლუტურად უცხო პარტნიორები შეიძლება ის სულაც თუნდაც ერთი ადამიანი მოიწვიოთ, დაუშვათ და მეტი ვერ მოიწვიოთ. შეიძლება ის ერთი ადამიანი ისეთი ყოჩაღი აღმოჩნდეს, რომ სულაც მან გაზარდოს თქვენი ქსელი და თქვენი სტრუქტურა და თქვენ იჯდეთ და მოგდიოდეთ ხელფასები. იმიტომ რომ ჩვენ ყავს აქ სწორედ ასეთი პარტნიორები, ერთი პარტნიორი, რომელმაც მხოლოდ 3 ადამიანი მოიწვია, მეტი არაფერი არ გაუკეთებია, დაკავებულია, მუშაობს სხვა სამსახურში და არ აქვს დრო, რომ დაუთმოს და დაუშვათ პოსტები რადოს ფეისზე ცივა, აუდიტორიაზე იმუშაოს და ასევე ნაცნობებს ესაუბროს, მხოლოდ 3 ადამიანის მოწვევის შემთხვევაში ის ქალბატონი არის გასული, მე მგონი უკვე $800 გაუხდა მას ხელფასი. მადლობა. ასე რომ არის ძალიან მარტივი. არის კითხვები სოფო? კი, კითხვები არის, უბრალოდ ეხლა მე ქალბატონს როგორ მივმართო, არ ვიცი, ციფრები უწერია 96-786 ქალბატონო, შეგიძლიათ ჩართოთ მიკროფონი და დასაწყისად აქვს ჩართული სოფო. ნინო ოქრუაშვილსაც აქვს ჩართული მიკროფონი. კი ბატონო, ეტაპობრივად რა თქმა უნდა, ეხლა ჩავურთე ქალბატონს უბრალოდ სახელი არ უწერია და ვთხოვ. ყველას მიეცემა საშუალება. ქალბატონო, ორჯერ დააჭირეთ მიკროფონს და მოგეცემათ საშუალება. ახლა ისმის? საღამო მშვიდობის ახალი წევრი ვარ, მოგესალმებით ქალბატონებო. ძალიან დაინტერესებული ვარ. ახლა ამჟამად ემიგრაციაში ვარ თურქეთში. მე ვარ საერთოდ კოსმეტოლოგი და მასაჟისტი, დიდი ხანია წლებია ვმუშაობ და ყოველთვის მივესალმები ახლა წამოწყებას. ჯანმრთელობის პრობლემები მაქვს, მაგრამ ინგა ჟღენტი ქალბატონი ჩემი ნათესავი დამიკავშირდა და ძალიან დიდი სიამოვნებით გავწევრიანდი. ერთი შეკითხვა მაქვს თქვენთან, დიდი ყურადღებით გისმენდით. აი მაგალითად მე გავწევრიანდი უკვე გადავიხადე $50 და მინდა მოვიწვიო 3 ადამიანი. მოვიწვიე, თუნდაც ჩემი ოჯახის წევრებს გავაწევრიანებ, მე გადავხდი ფულს, არა მაქვს პრობლემა და იმათმა დაუშვათ არიაქტიურეს. ჩემი ხაზი გაჩერდება და მე არაფერი შემოსავალი აღარ მექნება თუ მე ვეცდები რა თქმა უნდა რომ დავაჯერო რომ იმათმაც მოიწვიონ. მოვიწვიე 3 ადამიანი და მეტი არაფერი არ გავაკეთე. აქედან რა შედეგი იქნება? იქნება თუ არა რაიმე სტაბილური შემოსავალი, ოდესმე. მაგაზე გიპასუხებთ მაგაზე, ზუსტად ასეთი მდგომარეობა მაქვს მე ანალოგიური, მეუღლეც დავარეგისტრირე და ქალიშვილიც. მიუხედავად იმისა, რომ ჩემი ქალიშვილი არ მუშაობს და არც კი შესულა კაბინეტში, იმიტომ რომ მე ვმუშაობ მის ნაცვლად,
რობოტმა ჩემიდან ჩაუყარა ვერცხლი თუ მყავს ოქრო თუ მყავს გუნდში და სტრუქტურაში და ჩემი ქალიშვილი გავიდა $60 ხელფასზე. საერთოდ კაბინეტში არ შესულა. კი, ასე რომ მოვეცდები რომ დავაჯერო, ვეცდები რა თქმა უნდა, მყავს დიდი ოჯახი მყავს, 7 შვილიშვილის ბებია ვარ, მე თვითონ 67 წლის ვარ, მაგრამ ძალიან პროგრესულად მოაზროვნე ვარ და ძალიან მიხარია რომ ჩვენი ქალბატონები ასეთი აქტიურები არიან და ასეთი ჭკვიანები და აქ თურქეთში ვერავინ დავაჯერ, ჯერჯერობით სამწუხაროდ დონე ჩვენგან განსხვავდება, არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ, მაგრამ ვუხსნი და ვერ გავაგებინე, ენები ვიცი, რუსული, თურქული და რა თქმა უნდა ქართველი ვარ. რომ ჩამოვალ ამ დღეებში უნდა ჩამოვიდე. მე ვეცდები რომ გავაფართო წრე და რისი თქმა მინდა, თუ $1000, მაგალითად ჩემი ოჯახის 6 წევრს, 7 წევრს, 10-15 ვართ, ბევრი ვართ. $1000 ჩაურიცხე და მე ყველა გავაწევრიანე, მაგრამ ახლა ჩემსავით კი არა, $1000-იანობით. იქიდანაც იქნება რაიმე პერსპექტივა, რომ იქნებ გააქტიურდნენ, იქნება არა. არის რაიმე აქედან სასურველი შედეგი? აბა აქედან გამოსალებ შეუძლება უპასუხო? დიახ, გისმენ, გენაცვალე. $1000 თუ დაარეგისტრირებთ თქვენს ოჯახის წევრებს, აი თქვენ, კი, რა თქმა უნდა, გექნება თქვენ, გექნება შემოსავალის წევრებს ბიზნესის სფეროში, ანუ ხელფასზე გასვლის საშუალება არ ექნება. ექნება როგორც კლიენტი, ისე დაჯდება. პროდუქციას გამოიწევს. პროდუქციის მომხმარებლები. გასაგებია. ეს იგივეა როგორც დიდი მადლობა ყურადღებისთვის, გისურვებ წარმატებას. ვეცდები რომ $50-იანებზე გავაწევრიანო და შემდეგ თვითონ იქნებ და ვესაუბრო რომ დავაჯერო, იცით, საუბარს დიდი მნიშვნელობა აქვს. რატომღაც ახალგაზრდებს არაფერი არ აინტერესებს და მე მაინტერესებს. და რატომ არ აინტერესებთ არ ვიცი, იცით, იოლია ბებოფული, დედიკოს, მამიკოს და ეს ცოტა და ახალგაზრდების მიდგომა საქმესთან ცოტა სხვანაირია და ჩვენ უფროსი თაობის ადამიანები სხვანაირად ფიქრობთ. დიდი მადლობელი ვარ თქვენი, გაიხართ, წარმატებებს გისურვებ. მიყვარხარ და პატივცემ. როგორ მოგმართოთ ციფრები წერდა. ბელა ვარ აფციაური. ასიანო, ალბათო ბელა, პირველ რიგში გილოცავთ რომ ჩვენ კომპანიაში ბრძანდებით და ჩვენი კლუბის წევრი ხართ, მოგესალმებით დიდი სიყვარულით. ძალიან დიდი მადლობა. რომ გადაწყვიტეთ რომ თქვენ ოჯახის წევრები აუცილებლად გახადოთ ჩვენი კლუბის წევრი, ამას მივესალმები. იმიტომ რომ მე მყავს შვილიშვილები და აბსოლუტურად ყველანი ჩემთან ახლოს გადავარეგისტრირე. ვისაც ჩართული მიკროფონი. და ამიტომ სწორი გადაწყვეტილებაა ჩემო ძვირფასო. დიდი მადლობა. ძალიან კარგია ეს გადაწყვეტილება. მივესალმები მართლა ჩვენი ასაკის ადამიანები უფრო აქტიურობთ ამ ახალ საქმეში ვიდრე ახალგაზრდები. აუცილებლად ჩვენ უნდა მივცეთ მაგალითი ახალგაზრდებს. და მე რომ ჩვენ კარგი ბებუები გავხდებით და ხელფასები გვექნება $-ებში, მე გამოფხიზლდებიან ჩვენი ახალგაზრდები. ამიტომ ჩვენ უნდა მივცეთ. მადლობა, დიახ. დიდი მადლობა დროს საგაცარებუმარი გეყოლება. წარმატებას გისურვებთ, მიყვარხართ. ჩვენ შეგვიყვარდით ალბათო ბაია, გაიხარეთ. გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. შეკითხვა მაქვს. ეკითხოს პასუხს ვერ გავცემთ ჩვენ. მოკლედ, შემოგიერთდით, საქმე იმაშია, რომ დღეს ისეთ სიტუაციაში ვართ უკვე ლიბუდში, რომ აქ უკვე $10-ზე, ბონუსებზე და ამ რაღაცებზე საუბარი აღარც კი ღირს. დღეს ვართ ფაქტიურად მართლაც სენსაციურ კომპანიაში, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, მართლაც საოცრებებში. დღეს გაიხსნა ყველა ემიგრანტს გზა, რომ ჩამობრძანდეს საქართველოში. ეს პირველი კომპანია იქნება მთელ სოფლიოში, რომელიც გაუხსნის ემიგრანტებს გზას და ჩამოიყვანს ყველა საქართველოში. ამიტომ ყველას გელოცავთ. დღეს მოხდა სასწაული. კომპანიაში მოხდა საერთოდ შედევრობა. შედევრალურობა მოხდა კომპანიაში და რა ხდება ახლა აქ ცოტათი მაინც აგიხსნით. რა თქმა უნდა,
ძალიან ღრმა დეტალებს მე არ გავშლი ახლა. ღრმა დეტალებში მე ახლა ამ წუთში მოვდივარ ფაქტიურად ოფლაინ სამსახურიდან. სახში რომ მივალ, მე კიდევ კარგად გადავხედავ და გადავთარგმნი ყველაფერს ინგლისურიდან და კიდევ დეტალებში გაგარკვევთ, მაგრამ ძირითადად ახლა ცოტათი მაინც აგიხსნით რა ხდება. ანუ კომპანია ძალიან დიდი ხანია უკვე ცდილობდა, ჩვენ უკვე გქონდა საუბრები ამ საკითხებზე, ძალიან დიდი ხანია ცდილობდა, რომ ჩვენთვის ყოფილიყო ძალიან ადვილი აქ და ხშირად საუბრობდით, ვინც ხშირად ესწრება აქ ჩვენს პრეზენტაციებს, ალბათ ხშირად გაგიგიათ ჩამონასხმი, ადამიანების ჩამონასხი და სულ გვაინტერესებდა ეს ჩამონასხი რა არის, რას ნიშნავს და როგორ არის. აი ხა ცოტა პატარა მაგალითს მოვიყვან. ავიღოთ მაგალითი ქალბატონ ნინო გონგლაძეზე, რომელიც თქვენს წინაშე ულამაზესი ქალბატონი ზის, ასევე ორი ქალბატონი ნანისი კინჭელაშვილი და ციცი ბეჟუაშვილი. მაგრამ მე ქალბატონ ნინოზე მოვიყვანდი მაგალითს. აი მაგალითად, როდესაც მან მოიწვია ადამიანები მისი აკაუნთიდან ფაქტიურად იმ ადამიანების უჯრედებში ჩაცვიდნენ მისი მოწვეული ადამიანები. ხომ ასე იყო ქალბატონი ნინო, ხო დამიდასტურებ. ჩვენ ვიცით არის ასეთი ქალბატონი, რომელიც ფაქტიურად არავის არ იწვევდა, ძირითადად არავის არ იწვევდა, მაგრამ მას ქალბატონი ნინოს აკაუნთიდან ჩასული ადამიანებით უკვე ხელფასი ერიცხება. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ხდებოდა ამ ეტაპისთვის ნელ ტემპში. იმიტომ რომ ჯერ ხალხის რაოდენობაც იმდენი არ იყო. მიუხედავად იმისა, რომ კომპანიამ სენსაცია მოახდინა და ეს არსად არ მომხდარა, მეგობრებო, რომ 2 წელიწადში 2 მილიონზე ადამიანი შეიკრიბოს კომპანიაში და შემოვიდეს მომხმარებელი, ეს არის ფაქტიურად რეკორდი დახურა ამ კომპანიამ რეალურად ამ ადამიანების შემოყვანით. მაგრამ მიუხედავად ამის, მაინც ცოტა რაოდენობაა იმისთვის, რომ ეს ჩამონასხი ეყოს ყველა ადამიანს. ყველაზე გადანაწილდეს. ამიტომ ვიღაცაზე გადანაწილება ხდებოდა, ვიღაცაზე ჯერ ვერ. იმიტომ რომ საჭირო იყო ადამიანების რაოდენობა. ახლა რა ხდება? კომპანიას როგორც უკვე წინა შეხვედრებზე ჩვენ ვთქვით, ამბიცია აქვს და გეგმები აქვს და ალბათ ყველა დამეთანხმება, რომ კომპანიის გეგმები აი ესე ფუჭად არ ჩაივლის და რასაც გვეუბნება და გვპირდება ყოველთვის შესრულებაში მოდის და აგერ დღევანდელი დღე ამის ფაქტია და ამიტომ ზუსტად ეს ქონდა კომპანიას დაგეგმილი რომ და აქვს დაგეგმილი რომ 40 მილიონი, 80 მილიონი, 100 მილიონი და კიდევ უფრო მეტი შემოემატოს ჩვენს რიგებს. და ეს ნამდვილად მისაწვდომი ფაქტია, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, როგორი ელოდის სისწრაფით იზრდება და როგორ რეგისტრაციები ტარდება. ფაქტიურად კვირაში 15000 იყო, ამას წინათ გამოცხადა, კვირაში 15000 საშუალოდ ემატება კომპანიას, კვირაში 15000. მეგობრებო, ასეთი რამე არსად არ ხდება, დაფიქრდით. და ეს კიდევ მოიმატა ამას წინათ ბენგლისკის ზუსტად ინგლისური ენოვანი ვიდეო რგოლი მოვისმინე და 15000 გაიზარდა 38000-ზე კვირაში. წარმოიდგინეთ, ახლა 38000-იც მოგონება იქნება იმასთან, რაც დღეიდან მოხდება კომპანიაში. თქვენ წარმოიდგინეთ. ამიტომ ეს რას ნიშნავს? რაც უფრო მოემატება ადამიანები, მით უფრო მეტი შესაძლებლობები იზრდება. ახლა რა გეგმები ქონდა კომპანიას? იყო საუბარი კლიენტებზე. აი ხა ჩვენ ვესაუბრებით ადამიანებს, ხომ ეს არ არის იოლის საქმე ადამიანებთან საუბარი, ამ ადამიანებთან ყველაფრის ახსნა. აი წეგალ ქალბატონი საუბრობდა, ცოტათი მოვისმინე ბოლოში, რასაც ამბობდა, რომ აი ვეუბნები და ვერ ვაჯერებ. კი ბატონო, დღეს არის მართლა სენსაციური კომპანია, მაგრამ ზოგი ადამიანი ვინც ჯერ არ არის მართლა საქმის ხოლში პესიმისტურად უყურებს კომპანიებს, ხო, მით უმეტეს ონლაინ სისტემას. მაგრამ დღეს, როგორც ჩვენ ვიცით, როგორც ბატონმა ბენგლისკიმ გამოაცხადა, დედამიწის ზურგზე არ დარჩება ადამიანი, ვინც არ გაიგებს ლივგუდის შესახებ. და აქამდე თუ ის ქალბატონი ზეღან ვინც საუბრობდა, ესაუბრება თურქეთში მის ახლობლებს თუ ნაცნობებს თუ აუცნობებს არ აქვს მნიშვნელობა და ვერ ვაჯერებო, თქვენ წარმოიდგინეთ, თქვენი ნაცნობები მალე თვითონ შემოგეხმიებიან
და გეტყვიან, აბა ლივგუდი, თქვენ ლივგუდში ადრე ხომ გითხარით რაღაც ლივგუდი, ძალიან გთხოვთ ეს ლივგუდი გაგვეცანით. რა არის, რა კომპანიაა და გვინდა რომ ჩვენ ლივგუდში შემოვიდეთ. აი ამ ეტაპში შევდივართ ჩემო ძვირფასო მეგობრებო. თქვენ არც კი მოგიწევთ არანაირი საუბარი ადამიანებთან. ესე იგი, რა გეგმა აქვს კომპანიას ნელა-ნელა შესავალს უკეთებ და შევდივარ. ყოველთვის იყო საუბარი, რომ ჩვენ აუცილებლად შემოვზიდავთ, შემოვიყვანთ აქ კლიენტებს და ეს კლიენტები იქნება უამრავი. ეს კლიენტები ყოველთვის კითხვის ქვეშ იყო, არ ვიცით როგორ მოხდებოდა და რანაირად მოხდებოდა ეს. და ამ კლიენტებს როგორი გეგმაც აქვს კომპანიას და როგორი სისტემაც შექმნა მან აუცილებლად ასე ვთქვათ ყიდვა ესაჭიროება. ანუ ბაზარი კარნახობს თავის რაღაც პირობებს, აქედან გამომდინარე კომპანია შესყიდვას აკეთებს ამ კლიენტების. შესყიდვას იმიტომ კი არა, რომ ეს კლიენტები მოიზიდოს, იმიტომ რომ აი ფული უნდა მისცეს და ეს კლიენტები შემოვიდნენ. შესყიდვას აკეთებს ჩვენთვის პირადად. ანუ ძალიან დიდ თანხებდებს კომპანია იმისთვის, რომ ეს კლიენტები ჩვენ სტრუქტურაში ჩასვას. აი ესაა გეგმაში კომპანიას. ახლა უყურეთ რა ხდება. საუბარი იყო $10-ზე, მერე იყო საუბარი $15-ზე, მერე აიწია ფასი, მერე ისევ დაიწია ფასი, იმიტომ რომ გეგმა ერთია, მაგრამ ბაზარი თავის რაღაც პირობებს კარნახობს. აქედან გამომდინარე, იმისათვის რომ უფრო შედეგიანი ყოფილიყო და უფრო შესაძლებელი ყოფილიყო ეს ყველაფერი, კომპანიამ გაიმეტა და ძალიან დიდი თანხა გადაიხადა. ასევე ჩვენ მოგვცა შესაძლებლობა აი $35-ზე აი ესე შეჯერდნენ, ასე ვთქვათ, საშუალო თანხაზე, მაგრამ მე წინა შეხვედრაზე თარგმნილი ვიდეო თქვენ ალბათ მოისმინეთ, სადაც ბელისკი თავში ხელს ასე რაღაცნაირად შემოიდებს და ამბობს, არა, $35 ნამდვილად არ იყო ჩვენი გეგმა და არ გვაწყობდა ესო. მაგრამ არა უშავს, ეს პირველი ეტაპისთვის ასე იქნება, მაგრამ როგორც საუბარია, ეს ჩამოვა $5-ზე. $5-მდე, იმიტომ რომ ეს არის დაგეგმილი, ანუ 15 მერე დაიწევს, მერე 5-მდე ჩამოვა და ჩვენ კომპანია გვაძლევს შესაძლებლობას ეს კლიენტები შევისყიდოთ. შევისყიდოთ ეს იმას ნიშნავს, რომ რომელსაც ჩვენ ვიყიდით ამ კლიენტს და კომპანიამ თავისი გარკვეული თანხა გადაიხადა და იმიტომ ჩვენთვის გახდა ეს შესაძლებელი, რომ ამ თანხაში ვიყიდოთ ეს კლიენტები. კლიენტის ყიდვა რას ნიშნავს ახლა? ამ კლიენტებს მარტო ჩვენ არ ვიყიდით. თუ გინდათ იყიდით, თუ გინდათ არ იყიდით, თქვენი გადასაწყვეტია, მაგრამ ჩვენ ყავს ბრილიანტის რანგში სპონსორები, ზედა სპონსორები, რომლებიც მილიონებს გადაიხდიან და იყიდიან ძალიან ბევრ კლიენტებს. აი აქ ავართ, აი აქ არის საკითხი, გესმით რაშია საქმე? ისინი მზად არიან, მე მათთან მქონდა კონტაქტი შეხვედრა არა, საუბარი მქონდა სანამ თქვენამდე მოვიდოდი ახლა და ისინი აპირებენ ძალიან დიდი თანხების ჩადებას და ამ კლიენტების ყიდვას. ეს რას ნიშნავს? მე ყველა არ ვახსენე წეღან ქალბატონი ნინო გონგლაძის სიტუაცია, რომ მისგან ჩავარდა ხალხი მის ხალხთან. უყურეთ, არა და როგორ ვარდება, იცით? არა მხოლოდ მის პირადთან ვარდება, მის პირადთანაც ვარდება ის პიროვნება და მის პირადთანაც და ასე შემდეგ კიდე არ ვიცით სადამდე ვარდება. ერთი ადამიანი ვარდება რამოდენიმეგან, წარმოიდგინეთ. ეხლა რა ხდება? ეს ბრილიანტები, როდესაც შეიძენენ ამ კლიენტებს და დიდ n რაოდენობით რომ შეიძენენ ამ კლიენტებს, აბა ეხლა გეკითხებით სად სწავლენ ეს კლიენტები? აი ეს მოგიკეთა ჩვენ კომპანიამ, აი ეს მოგვიწყო ჩვენ კომპანიამ, თუმცა ვისაც არ უნდა უბრალოდ ბრილიანტების იმედზე დარჩეს და მათი ჩამონასხი კლიენტებით ისარგებლოს, თუ აქვს ვინმე შესაძლებლობა, მე ვფიქრობ, ნებისმიერ ემიგრანტს აქვს ამის შესაძლებლობა, მინიმუმ თვეში 2 კლიენტი მაინც იყიდოს, თუნდაც $35 ღირდეს. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩემო ძვირფასო მეგობრებო, თქვენი ლეველები შეივსება, თქვენი საფეხურები, ამავე დროს ესენი როგორც კომპანია და როგორც ბენგლისკი ლაპარაკობს, ჩვენ ამ კლიენტებთან და ამ ადამიანებთან
ჩვენ თვითონ ვისაუბრებთ ჩვენი შესაძლებლობებით. ანუ ამ ადამიანებს ჩვენ თვითონ დავამუშავებთ და ისინი შეიძლება პარტნიორები გახდნენ. ანუ თვითონ კომპანია იზრუნებს. თქვენ კი არ ისაუბრებთ იმ კლიენტებთან. თვითონ კომპანია იზრუნებს და ისინი შეიძლება პარტნიორები გახდნენ. აქედან გამომდინარე თქვენი საფეხურები შეივსება და სისტემატიური იქნება ეს წრებრუნვა, რომელიც თქვენი პასიური თანხები იქნება. ესე იგი, აბსოლუტურად გვიხსნის პრობლემას კომპანია, გვიხსნის ყველანაირად გვიადვილებს სიტუაციას, რომ ჩვენ რეალურ თანხებში გავიდეთ. წარმოიდგინეთ, რა სასწაული გველოდება. ესე იგი, დღეიდან იწყება ეს სასწაული. აი დღეიდან უკვე. ყველა ვიცით უკვე, მეგობრებო, ვინც ახალია და ვინც არ იცის, პარტნიორებმა უკვე ყველა მიცის, რომ როგორც წინა შეხვედრაზე მე ვთქვი, თარგმნაში, ბენგლისკი რომ თარგმნე, იქ ამბობდა ბენგლისკი, რომ კაბინეტებში დაინერგება და დაიწყება ჯერჯერობით ვერცხლიდან და მაღლა. უკვე ჩაინერგა, ჩვენ თვითონ შოკში ვიყავით ეს დილით, რომ დავინახეთ, რომ უკვე კაბინეტებში ჯერ თქმა ვერ მოასწრო ბენგლისკი და უკვე ჩაინერგა ეს ყველაფერი. პარტნიორები წუხდნენ, რომ გამოწერებს ვაკეთებთ, რაღაცა გადასახადები გვაქვს და ვერ ვიხდით, შეფერხებებია კაბინეტშიო და უყვირდათ რაშია საქმე და აი რაში ყოფილა საქმე, ტექნიკური სამუშაოები. თვითონ ბენგლისკი ამბობს, რომ წელში გაწყდნენ ჩემი პროგრამისტებიო, იმ ხელაში რომ გაწიეს ღამეები ათენესო და მათი ღამეების თენებამ აი მოგვიტანა ეს შედეგი, რაც მოგვიტანა. დღეს კომპანია რეალურად აქამდე თუ 5%-ში შევიდა, ის 5%-საც გადააგდებს იქიდან საერთოდ ერთი მთლიანად ის იქნება სათავეში, როგორც მეფე დედოფალი და არ ვიცი კიდე რაც მაღლობი არსებობს. ამიტომ კომპანია ლივგუდი არის ის, რომელიც არ ვიცი, სიტყვებით არ მყოფნის, ძალიან მინდა დღევანდელი ჩემი პარტნიორების ემოციები დავდო, რომლებმაც ზოგმა ცრემლით, ზოგმა, რა ვიცი, სიხარულის ცრემლით და ზოგი ემოციები და ყვირილით და რა ვიცი, ყველანაირად შეხვდა ამ ამბავს, იმიტომ რომ ჩვენ მოლოდინში ვიყავით, მაგრამ აი ამ დონეზე და ასე ჩქარა არ ველოდით, იმიტომ რომ ეს მაინც ბუმბერაზი კომპანია 220-ზე მეტ ქვეყანაშია უკვე შესული და თქვენ წარმოიდგინეთ, 220 მეტ ქვეყანა კი არა, საერთოდ უკვე თუ კი რამე კიდე ქვეყანა დარჩა, მთლიანად მთელი მსოფლიო გაიგებს ამის შესახებ და დღეს ლივგუდი რა იქნება, იცით? ლივგუდი იქნება მაისურზე, ლივგუდი იქნება ბოტასებზე, ლივგუდი იქნება ფეხსაცმელზე, ლივგუდი იქნება ყველგან. სადაც კი გაიხედებით, ყველგან იქნება ლივგუდი. ლივგუდი ის იქნება, რომლისაც შეშურდება Amazon-ს, Tesla-ს, Apple-ს, რა ვიცი, კიდევ რა მაგარი ბუმბერაზი კომპანიები, რაც არის ყველა შეშურდება ლივგუდის, იმიტომ რომ ლივგუდი იქნება ერთადერთი და განმეორებელი. აი ეს შესაძლებლობები მოგვცა ლივგუდმა, მართლაც ყველას დღეს ყველა ქართველი დადგება ფეხზე. დღეს ყველა ქართველს ექნება ბედნიერება ოჯახში. დღეს ყველა ემიგრანტი ჩამოვა საქართველოში. ფაქტიურად საქართველოში დარჩა რაღაცა მიზერული, ძალიან ცოტა ადამიანი, მაგრამ მთელ სოფლიოშია მოდებული საქართველო. აი ეს საქართველო ჩამოვა და თქვენთან ერთად იქნება. მეც თქვენთან ერთად ვიქნები და ერთად ვიზეიმებთ ამ ყველაფერს. აი ესეთი ბედნიერებაა. აი ხა რაც შეეხება იმას, რომ მომავალში კიდევ რაღაცა გეგმებია, რაღაცა პროექტებია, რომელსაც მე ეხლა არ გავაჟღერებ, აუცილებლად იქნება ამ პროექტებზე საუბარი დეტალებში, კიდევ უფრო დეტალებში იქნება ახსნა განმარტება და აი ამ ახსნა განმარტებას დავდებ აუცილებლად ძალიან ახლო მომავალში. როგორც კი გაჟღერდება ბენგლისკის მიერ. მოგეხსენებათ, მე რუსულ წყაროებს არ ვენდობი, არა იმიტომ რომ რუსებთან მაქვს რამე პროტესტი ან რაღაცა, ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა პიროვნება რა ეროვნებისა, მაგრამ უბრალოდ როგორ გითხრათ, უფრო ორიგინალი წყარო მჭირდება, ხო, იმისთვის რომ თქვენ სწორი ინფორმაცია მოგაწოდოთ. ჩვენ არ გვინდა ესეთი შემოტყილებული ხალხი, რაღაცა ტყუილებით შემოძახილი ხალხი, ჩვენ გვინდა სიმართლის თქმა, ის რაც არის, რას ნიშნავს რეკომენდაცია? რეკომენდაცია ნიშნავს გავცეთ ის, რაც არის, არა ზედმეტი იმაზე, ვიდრე არის. ზედმეტი რაღა უნდა ვთქვათ აქ, ხო? განა ზედმეტი კიდე რამე შეიძლება ამ კომპანიაში ითქვას? ისედაც ზედმეტი ხდება ყველაფერი, ვიდრე ველოდებოდით. ამიტომ ჩემო ძვირფასებო, გილოცავთ ყველას გულწრფელად, მიხარია, რომ დღეს ეს დღე დადგა, რომელსაც ჩვენ ველოდით და ყველას ბედნიერებას, სიკეთეს და რა ვიცი, საოცრებებს გისურვებს თქვენს ოჯახში. არავინ არ უნდა დატოვოთ, ჩემო ძვირფასებო, აქამდე თუ ამას ვამბობდით, რომ ეს დანაშაულია, რომ ლივგუდზე არ ვესაუბროთ და ასე შემდეგ, კი ბატონო, ასე იყო, მაგრამ ახლა ლივგუდზე თუ არ ვესაუბრებით ადამიანებს, ეს უკვე კრიმინალური შეცდომაა.
მართლა გეუბნები. ამიტომ ეს აღარ დაუშვათ. ყველას უთხარით, დიდს, პატარას, განათლებულს, გაუნათლებელს, ყველას აბსოლუტურად პროფესორს, დოცენტს, დამლაგებელს, ყველას უნდა ავუხსნათ რა არის ლივგუდი. ყველა უნდა შემოვიყვანოთ აქ, ყველა უნდა იყოს ბედნიერი. მადლობა დიდი. აბა თუ კიდე რამე კითხვები გაქვთ, სიამოვნებით მოგისმენთ, ყველას ვულოცავ მთელი გულით. დიდი მადლობა საქართველო ვინ გააბედნიერა დიდი მადლობა ქალბატონო ჩვენ პირველ რიგებში ვართ ხალხნოთ და სად მოვხვდით ეხლა ყოველთვის ვაანალიზებდით მაგრამ ეხლა არ ვიცი ასეთი ემოციებში არ ვყოფილვარ სულ გამეყინა ხელები კი ანალიზი ერთია და რეალობა მეორეა ხო ანალიზი ვაანალიზებდით რა თქმა უნდა ვსჯელობდით რაღაცა ვარაუდობდით, მაგრამ დღეს ფაქტები გვიდევს წინ, მართლაც დღეს ჩვენ აღმოჩნდით ღმერთის წყალობით სათავეში და ეს ადამიანები რეალურად ვინც წამოვა ბრილიანტისგან წამოვა თუ ზე ბრილიანტისგან წამოვა, ყველა საქართველოს ასე ვთქვათ განკარგულებაში ყველა ჩვენთან იქნება აბსოლუტურად რაც მართლა საბედნიერებაა რეალური არ ვიცი მე ემოციას ვერ მალავ არ ვიცი დღეს როგორ ვიმუშავე როგორ დავასრულე ეს ყველაფერი მთელი ჩემი გული გონება და არსება იყო ფაქტიურად თქვენთან ერთად და ლივგუთთან ერთად იმიტომ რომ არ ვიცი ამაღამ საერთოდ როგორ დავიძინებთ ყველა არ ვიცი ისეთ გამეკვლოდება ნამდვილად რეალური კი ბატონო, სადაც დავამატო კიდევ რომ არ არის არ დაწყდეს გული, არავის არ დაწყდეს გული, ვინც ჯერ არ არის, ასე ვთქვათ, ვისაც არ აქვს ჯერ რაღაცა სტატუსი, იმიტომ რომ ეს მათზეც გავრცელდება. ანუ ეს ეტაპობრივად მოხდება ჯერ ვერცხლიდან და მაღლა და შემდეგ ჩვეულებრივად ბრინჯაოზეც და არაბრინჯაოზეც და ჩვეულებრივ უსტატუსოზეც. ისე რომ ეს ყველაფერი ყველაზე გავრცელდება, ბენგლისკიმ ყველა გათვალა და ყველა გაითვალისწინა. ნუ ეს უბრალოდ მან თადარიგი დაიცვა იქიდან გამომდინარე რომ კომპანიას მორალური უფლება არ აქვს, რომ ის ადამიანები, ვინც უფრო მეტი შრომა ჩადო ამ საქმიანობაში, უფრო მეტი უპირატესობა არ მისცეს. ამიტომ ეს გააკეთა ჯერ იმ ადამიანებისგან, ვინც მართლა ძალიან დიდი შრომა ჩადო, არა თუ უბრალოდ შრომა და შემდეგ, რა თქმა უნდა, იმ დანარჩენ ადამიანებმა, რომლებმაც ზოგი ახალი შემოსულია და ჯერ კიდე აპირებს, ხო? ღმერთმა იცის და ყველა ვიცით კიდევ რას გააკეთებს ის ადამიანები, ვინც ჯერ არ არის სტატუსში. შეიძლება გაასწროს დღევანდელ ოქროს და გახდეს ბრილიანტი იმაზე, მაგრამ ვიდრე დაუშვათ არის. ხო, იმიტომ რომ ეს კომპანია ამ სქემით არის, ამ შესაძლებლობებს იძლევა. ჩვენ არ არის ისე როგორ დაუშვათ ქსელურშია, რომ აი ეს რახან ზემდგომია, всё ის ზემდგომია, იმის დაბლა რაც არის, დარჩა იმის დაბლა როგორც არის და რანაირადაც არის. არა. აქ თავისუფლად შეიძლება ქვემდგომმა გაასწროს ზემდგომს, მაგრამ ამით იმ ზემდგომს არაფერი არ ჩამოეჭრება, როგორც ქსელურში ხდება. ყველას თავისი შესაბამისი ხელფასი ექნება და ყველას თავისი შესაძლებლობები. ესე იგი, ეხლა დღეს გადაიშალა ის თემა, როგორც ბენგლისკი ამბობდა, რომ აქ მილიონებს და მილიარდებს გააკეთებს ნებისმიერი პარტნიორი. მართლა ასე იქნება. კი. დიდი მადლობა კომპანია გადაშლილ წიგნს. აი რომლის წაკითხვაც არ მოგებეზრდებათ, ყოველთვის გინდათ რომ წაიკითხოთ ეს სამოყვარი წიგნი. აი ასეთ კომპანია. კიდევ ერთი მინდა აღნიშნო, რომ ანუ კომპანია იზრუნებს ასევე რომ ამ ადამიანებმა, ვინც ჩვენს ქვემოთ აღმოჩნდებიან და ჩვენ დონეებში, იზრუნებს, რომ ისინი თუ არიან, რა თქმა უნდა, მხოლოდ $10 დარეგისტრირებული და არ არიან შვილობილი წევრი, ისინი გახადოს შვილობილები, ასევე იზრუნებს, რომ მათ შეიძინონ ის ბიოდანამატები, ის უნიკალური ბიოდანამატები და მათი შესყიდვები და რა თქმა უნდა, ესეც ისევ ჩვენს ხელფასზე და ჩვენს თანხებზე აისახება. კი, ეგ გამორჩენილობიდან. კი, ეს შეიძენენ ჩვენ ამ კომპანიისგან პროდუქტებს. ანუ არ ვიცი, რამდენი სახის შემოსავალი, უკვე 7 სახის შემოსავალი არის ძირითადი, მაგრამ ემატება აი ასეთი შემოსავალი კიდევ. 7 სახის შემოსავალი ერთია ქალბატონო ციცი და ეს გამომჩა მხედველობიდან ზუსტად ის, რომ ეს კლიენტები არ იქნებიან უბრალოდ ის ადამიანები,
რომლებიც ჩვენ საფეხურებში ავსებენ, ეს კლიენტები იქნებიან კლიენტები, რომლებიც იყიდიან არა თუ მხოლოდ პროდუქტს, არამედ იმ ყველაფერს, რაც შემოვა კომპანიაში. წარმოიდგინეთ, იქ შემოვა ყველაფერი, ხო? ჩვენ სულ საუბრობდით, შემოვა ისიც, დედამიწაზე რაც არსებობს, ყველაფერი იქნება ლივგუთში, ხო? ამიტომ ეს კლიენტები თავისთავად შეიძენენ ამ ყველაფერს და აი მათი შენაძენიდან ყველაფერი დაგვერიცხება ჩვენ კვირეულად, ჩვენ საყვარელ ხუთშაბათს. აი ესე იქნება. ძალიან აღარ შემიძლია ქალბატონო. ვაუ, მართლა ვაუ რა არ ჩემო ძვირფასო პარტნიორებო, სტუმრები ელოდებოდნენ რომ დასვამდნენ კითხვებს, მათ ესე ვთქვათ, ხელი აწეული უკვე გაქრა, იმდენხანი გველოდებოდნენ, ვინც დავიმახსოვრე, ეხლა გამოვაცხადებ და ეტაპობრივად ჩაერთვებიან, იქნებ ესეთ კი, იმდენად ემოციებში ვართ, რომ ესე ვთქვათ, დიდი ხანი მოუწიათ სტუმრებს ხელის აწევა და ამიტომ მივცეთ რამდენიმე ადამიანს მაინც კითხვის დასვის უფლება. ამიტომ წეღან იწევდა ხელს ქალბატონი ზიგული არველაძე, მე მას ჩაურთე მიკროფონი და აქვს შესაძლებლობა დააფიქსიროს აზრი ან დასვას კითხვა. ხო? ქალბატონო ზიგული, კიდევ ერთხელ დააჭირეთ მიკროფონს. კარგი, სანამ ქალბატონი ზიგულის გამოვაკავშირზე, სოფიას მივცეთ შესაძლებლობა. გისმენ ქალბატონო სოფია. კიდევ ერთხელ დააჭირეთ მიკროფონს. ასევე სანამ კავშირზე გამოვლენილ ქალბატონები ჰქონდა დარეჯან პანჩვიაძეს შეკითხვა, ქართულია ჩემგან, შეგიძლიათ ჩართოთ და აწვეთ კიდევ ერთხელ მიკროფონს და დააფიქსიროთ. ბატონ ნინო წრემლებს ვერ იკავებს. მე სათვალეში არ მეტყობა და ჩუმად გიმშრალებ. სიხარულით წრემლებს. ქალბატონი მარტა, ასევე მარტას ჰქონდა ხელი აწეული. ძვირფასო სტუმრებო, მეორეთაც დაადეთ მიკროფონს თითი და ჩართავეთ. ხათუნა დალაქიშვილი. ხო. ეს როლად გაქრა ყველგან მიგეს ინტერნეტი? გვიკავშირდებიან. საკმაოდ ბევრი ხელი იყო თან აწეული და ვინც დავიმახსოვრე უცებ. მოდიან როგორც საჩვენს ხაზზე. გისმენთ პატიცემულო სტუმრებო, დასვით შეკითხვებით ჩვენ მზად ვართ. მოგესახუროთ ყველა. ეთყობა ვერ გამოდიან კავშირზე. ხელი ისე აღარ არის აწეული მეტაპისთვის, მაგრამ სტუმრებო, პატივცემულო სტუმრებო, კიდევ ერთხელ დააჭირეთ, იქნებ გამოხვიდეთ, არ ვიცი, შეიძლება ტექნიკური ხარვეზია თქვენგან. ფიცინო მჟავი აქვთ, ხო? გამარჯობა ძვირფასებო. მოგესალმებით. წარმატებულ საღამოს გისურვებთ ყველას. ერთ-ერთი პიროვნებას უნდა შემოსწრებოდის იხდით. ბიოდანამატი სჭირდება რაღაც მძიმე ყავს ნათესავი ის სიბირის ზეთი და გერმანიაში მუშაობს. ჩემი ახლობელია რა. კარგი ნაცნობი. ხოც ეხლა ვერ შემოდის ინსტაგრამზე გადავყავარო.
ლინკსო და როგორ შემოვიდეო. საუბარი უნდა თქვენთან. ქალბატონო ციცო, ხელახლა მიაწოდეთ თქვენ ლინკი, რომელიც გამოგზავნილი მაქვს მე. მიაწოდეთ. მივაწოდე მესენჯერში. არავითარ შემთხვევაში. მიწეს რომ ლინკი ძველიაო და ახალი ლინკია ძველიო. გაახლეო. ქალბატონ მზიას მიმართეთ და მზია გადმოგიგზავნეთ მაშინ. კარგი, ბოდიში დღეს. არა. ტელეგრამი აქვს, ჩამოვთვლი ქალბატონოცი ცისანა. კი, ტელეგრამი აქვს. ტელეგრამში რო შედის. ციცინო, მზიას მიმართეთ, ხო და მზია მართავს. კარგი. ისმენთ პატივით შემოვასტუმრებო. პირადი უკვე მოგაწოდეთ. ზღაპრულ კომპანიაში იმყოფებით. მართლა ოცნებები რომ ნათია მაისურაძე, ბოდიში ციცი. ხო. შვიდობის, ჩემო ძვირფასებო. აი არ ვიცი, ვისმენდა, ხან მინდა ვიტირო, ხან მინდა ვიცინო, აღფრთოვანებული კი არა, არ ვიცი რა მდგომარეობაში ვარ, ვერ ავხწე. ეხლა მინდა რომ ერთი შეკითხვა მაქვს და მაინტერესებს ძალიან. $10 რო ყვანან. მათთანაც ჩაცვივდება ეს ჩამონასხმი თუ როგორ იქნება, ეგ მაინტერესებს. ჩამონასხი ხალხი ნანას ველოდებით, ნანა, ქალბატონ ნანას. არის მის ხმა ისმის. ქალბატონო ნანა, ისმის. ლაპარაკობდი, არა, $10 არიან ჩვეულებრივი კლიენტები, ჩამონასხი იქნება ძირითადად იმ ადამიანებთან, ვინც როგორც პარტნიორია დარეგისტრირებული. ღრმესი მადლობა, ძალიან კარგი გასაგებია. მაგრამ $10 აქვთ შანსი, იქ როდესაც $10 რეგისტრირდება, ეს არის უბრალოდ რა. მათ ის შესაძლებლობები რომ ის რაც იქნება ლივგუჩი შეიძინონ იმ ფასდაკლებებით და პლუს გადაწყვეტილებას თუ მიიღებენ რომ სიტყვაზე აფილირებული პარტნიორები გახდნენ იქვე კაბინეტში სადაც ისინი არიან მათაც გარკვეული კაბინეტი ეხსნებათ ხომ იმ $10-იანებს ისინი როგორც წერია არ წერიან როგორც კლიენტი წერია როგორც წევრი ასე წერია. ამიტომ მას ეწევა შესაძლებლობა ეს წევრობა გახადოს აფილირებული. ანუ გადაიხადოს დაამატოს $40 ან წლიური გადაიხადოს იქვეა კაბინეტში დაბლა არის ესეთი გრაფა სადაც უნდა დააწვეს და იქ შევა და იქ რეგისტრირდება როგორც აფილირებული. აი მას შემდეგ ეს შესაძლებლობა მიეცემა რაც თქვენ იკითხეთ ქალბატონო ნათია. აი გენეცვალე, უღრმესი მადლობა, არ ვიცი ეს მადლობა როგორ რანაირი მხრიდან მიუდგე ამ მადლობის თქმას აღარ ვიცი. ძალიან მიყვარხართ, აი არ ვიცი რა. მადლობა. ნი შემომეხმიანე რა. სალმებით მეგობრებო. უღმესი მადლობა მინდა ჯერ ყველას გადაგიხადოთ ასეთი ტკბილი სიტყვებისთვის. ორშაბათს ვერ შემოვედი, გაციებული ვარ ძალიან და ლაპარაკის თავის არ მქონდა. ქალბატონ ნანას უღრმესი მადლობა აი ენით უთქმელი და თქვენ ყველას ისეთი თბილი და ისეთი სიტყვებისთვის. ესე იგი, ჭკუაზე არა ვარ რა გისმენ და ვერ მოვითმინე რომ ერთი ორი სიტყვა რო არ მეთქვა. სიხარულით არ ვიცი რა. გამოვჯამთელდები ეთყობა ამ საღამოს არ დამეძინება. ისედაც არ მეძინება სულ ლიგუთი თუ არ მესიზმრებოდეს დედასპიცა ვარ ამდენი კაცი გავაფორმე ამდენი კაცი. მე გეორი გავაფრენ მეთქი ჩემს მეკითხები კაცო რა გჭირს როცა ერთი ღამე ისე გაადენე რო არ დაგესიზმოს ლიგუთი. გამიცი რა ძალიან ემოციური ვარ და რატომ არ ვიცი. საერთოდ საქმეს ხელს რომ მოვკიდებ ხო მინდა რომ ის საქმე ნახლა რომ ბოლომდე გავაკეთო და იმას რა ასეთი ისა ვარ თვითონ ადამიანი. და რა ვიცი აბა ძალიან დიდი მადლობა ემოციებში ვარ ძალიან სიხარულით კანკალებ. ისე ორი კითხვა დამება და რატომღაც ვერ გავიგე მე და
აი სხვასაც გავაგები უკითხვა რომ შემომივიდეს. აი ეს $35 თუ გადახტაო და ადამიან შემოყავსო, ხო? აი ეს ადამიანი რო შემოგვიყვანია ჩვენ ის $25 არ ამოვა ალბათ, ხო? და ეს $10 თვიური $10 ვინ გადაიხდის? აი თვეში გადასახდელი $10 როა. აი ეს თვითონ გადაიხდიან, კლიენტები გადაიხდიან მაგათ დოლარს, ქალბატონო როზა. ესე იგი თვითონ ისინი იხდიან და ეს 25-ები არ ამოგვივა ჩვენ, ხო? ეს როგორი სიტუაცია, ეხლავე გეტყვით. აი როგორც დაუშვათ, აი დაზღვევა რო ფუნქციონირებს, უყურეთ როგორ არის, აი დაზღვევის დროს ხომ ხდება ხოლმე რომ მაქსიმალურ სიხდის დაზღვევა და რაღაცა ნაწილს იხდის ადამიანი, ხო? სიტყვაზე, როდესაც აი საავადმყოფოში ოპერაცია კეთდება რაღაცა და აი ნაწილს იხდის ადამიანი. ეს კლიენტი ბევრად უფრო ძვირი ღირს, რაშიც კომპანიამ გადაიხადა თანხა. და ჩვენთვის საშუალო გამოიყვანა ეს 35. 35 კი არ დაგვიჯდებოდა ჩვენის კლიენტი კომპანიას რომ ეზრუნა, არ ეზრუნა ამისთვის. ის ძალიან დიდი თანხა დაგვიჯდებოდა. მე ხომ წეღანა ვახსენე რომ კომპანიამ უშველებელი თანხები ჩადო ამაში. და ზუსტად იმიტომ ჩვენთვის ეს საშუალო 35 გამოიყვანა რომ ჩვენ არ მოგვიწიოს დიდი თანხის გადახდა და პლუს ეს არის პირველი საწყისი ეტაპი. რომელიც ნელა-ნელა მოაკლდება და $5-მდე დავა. ნებისმიერი ადამიანისთვის იქნება შესაძლებელი უკვე ბრილიანტებიც აღარ დაგჭირდებია, ჩვენ თვითონ ვიყიდით, რა ვიცი. ალბათ კვირაში 18 წერა ვიცი. მართლა აი სად უნდა გავაფორმოთ მე ეს როგორ უნდა მივმართოთ და შეიძლება დავიწყოთ. თქვენ არ უნდა მიმართოთ, თქვენ უბრალოდ თქვენ სისტემაში ჩაჯდება ეს კლიენტი და ამ ყველაფერს მიმართვა, ახსნა, განმარტება და მისი პარტნიორამდე მიყვანას იღებს თავის თავზე თვითონ კომპანია. თვითონ აკეთებს ამ ყველაფერს. ჩვენ ყველანაირად გვათავისუფლებს. ამ კლიენტებთან ჩვენ არანაირი კავშირი არ გვექნება. ისინი უბრალოდ ფულს მოგწევენ, თორე მათთან ჩვენ არანაირი კონტაქტი არ გვექნება. ჩვენ მხოლოდ ვყიდულობთ კლიენტებს. მხოლოდ და მხოლოდ. სად უნდა გადავრიცხოთ მე თანხა? ვერ გავიგე, ბატონო. თანხა ხოდეს ჩემ კაბინეტში მაგალითად დევს ახლა თანხა. ეს თანხა ვის უნდა გადაურიცხო, რომელ კლიენტს? ხო არ ვიცნობ მე ამ კლიენტს. არა, კლიენტს არ უნდა გადაურიცხო. იქ როდესაც შედიხართ თქვენ კაბინეტში, კომპანია გილოცავთ, რომ თქვენ ხართ ვერცხლი, ან ოქრო და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე ის გეუბნებათ, რამდენი კლიენტი გნებავთ. არის ასე წერია კაბინეტში. თქვენ წერთ, რამდენი კლიენტიც გნებავთ და იმის შესაბამის თანხას შეიტანთ ანგარიშზე და კომპანია რამოდენიმე ხანში დაგირით, აი ამ კლიენტს ჩაგისვა თქვენ სისტემაში. აი ესე იმუშავებს ეს. ესე იგი სხვა იმაშია შესასვლელი. ჩვენ რო ვაფორმებთ იქ იქ უნდა შეხვიდეთ და იმ კოოპერატივში მიგითითებთ ყველაფერს როგორ ხდება. უყურეთ ახლა რა ხდება. ეს არის დეტალები, რომელსაც კიდევ უფრო კარგად გავარკვი, კითხვარის არ იყოს, ხო? არ ვიცოდით ეს კითხვარი როგორ იქნებოდა, რანაირად იქნებოდა, რო დაინერგა კაბინეტში, ყველა კარგად გაერკვა რა და როგორ ხდება, ხო? ასე იქნება ესეც. გაერკვევა ყველა და დეტალებში უკვე ვიდეო რგოლსაც გადავიღებ, როგორ კეთდება ეს ყველაფერი, რომ აღარავის აღარ გაგიჭირდეთ და გააკეთოთ, რაც გასაკეთებელია, ხო? არანაირი პრობლემა არ. თავარია, იცით რა არის მთავარი? ის რაც მოხდა. დანარჩენი ყველაფერი უკვე მოგვარებადი და შესაძლებელია. ეს იყო ჩვენ იმიტომ შეკრიბეთ, ეხლა რომ ეს გითხრათ, რომ მოხდა და ახსრულდა ის, რასაც ველოდებოდით. დანარჩენი ეს უკვე რაღაცა წვრილმანები, ამაზე ლაპარაკიც კი არ ღირს, ყველაფერი კარგად იქნება. თქვენი დაგმარებით რა თქმა უნდა ვიდეო რგოლებით ვართ განებივრებულები და კი ოქრო ხარ აუწონო დაგმართებთ ერთ ვიდეოში გაიხარე ხო კი ვიდეო რგოლი აუცილებლად იქნება გაკეთებული და არავის არაფერი არ შეეშლება და არ ჯერ კიდევ რა ვიცი როგორც ბენგლისკი ამბობს ეს ყველაფერი ჯერ კიდე საწყისიაო ნუ არ ვიცით კიდე რა სიურპრიზები გველოდება ვნახოთ გაჟღერდება ალბათ ის ყველაფერიც და იმაზე კიდე ცალკე შეხვედრებს გავაკეთებთ. ეხლა მთავარი ის არის ჩემო ძვირფასო მეგობრებო, რომ რაც შეიძლება მეტ ადამიანებს გააგებინოთ ეს, რაც შეიძლება მეტი ადამიანი გააბედნიეროთ, იმიტომ რომ ნამდვილად აღარ შეიძლება ამაზე გაჩუმება. ნამდვილად აღარ შეიძლება. და ხშირად ვამბობ ხოლმე ჩვენ კომპანია ლუბთან ერთად ვიდგავთ და ვდგავთ ახალ ნაბიჯებს და ეს ძალიან კარგი რაღაცაა მეგობრებო. და უღრმესი მადლობა ნანა ამ სიკეთესთვის
მთელი საქართველოს გუნდის სახელით უღრმეს მადლობას მოგახსენებთ ჩემო კარგო. მადლობა ბენგლისკის, მადლობა ღმერთს. მე არაფერ შუაში ვარ, ჩვეულებრივი ადამიანი, რომელმაც შემოგვიყვება. მაგრამ ჩვენ არ ვიქნებოდი დღეს აქ, ეს არის რეალობა. აბარა. ფასო პარტნიორები. ჯერ ასეთი კარგი ხალხი რო გავიცანი. ყველაფერი ფული ხო არ არის მართლა, ის რა ღირს. რომ ციცის დაურეკავ, ნას დაურეკავ, მინის დაურეკავ, ისეთ თბილად რომ პასუხობენ. ეს რამხელა რაღაცა. სოფოს კიდე რამდენჯერ დამეხმარა. უფალმა დაგლოცონ და გაგაძლიერონ ყველა. რა თქმა უნდა, ყველაფერი ნამდვილად არ არის. თავია ურთიერთობა, სიყვარულია, მთავარი ეს არის. ფული არაფერი, ყველა ფაქტიურად არაფერია, მაგრამ ნუ დღესდღეობით ვერსად ვერ გავექცევით, იმიტომ რომ ფული ბევრ რამეს წყვეტს სამწუხაროდ. ვისთვის საბედნიეროდ, ვისთვის სამწუხაროდ, არავინ მე მაგალითად არ ვარ ფულზე შეყვარებული, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ, რომ ფული აკეთებს იმას, რომ უფრო ხარისხიანად ვიცხოვროთ. უფრო ხარისხიანად. ფული აკეთებს იმას, რომ ოჯახებში პრობლემები არ იყოს, იმიტომ რომ სამწუხაროდ ფულის გამო ძალიან ბევრი პრობლემაა, იმიტომ რომ როდესაც არ არის შესაძლებლობა ოჯახში, ძალაუნებურად იქ იქნება გაუგებრობა, იქ იქნება შემოხლა, იქ ასე, ყველა ვერ უძლებს ამ სიტუაციებს. ბევრი რამე, ბევრი პრობლემა გვარდება ფული. უფრო ხარისხიანი ჯანმრთელობა, ასე ვთქვათ, ხომ? იმიტომ რომ უფრო ხარისხიანი მკურნალობა. უფრო მაღალი დონის, ასე ვთქვათ, საავადმყოფოებში და მაღალი დონის ქვეყნებში, სადაც უფრო მაღალი დონის მკურნალობაა და ასე შემდეგ. თუმცა, ჩვენ ისეთ კომპანიაში ვართ, რომ უკვე ისეთი შეგრძნება მაქვს, რომ გონი საავადმყოფო არავის არ დაგვჭირდება და ისეთი პროდუქტი გვაქვს, რომ საავადმყოფოს კარებს საერთოდ არ შევაღებთ არასდროს და აი ესე ვიქნებით ბედნიერები და პლუს ამას, რომ შესაძლებლობა გვექნება, სადაც გვინდა წავიდეთ, როგორც გვინდა ვიცხოვროთ და როგორც ჩვენს გულს ესიამოვნება. აი ისე ვისიამოვნოთ და ისე ვასიამოვნოთ ყველა ჩვენ ახლობელს. დიდი მადლობა ქალბატონო ნანა, მართლაც საუკეთესო კომპანიაში ვართ და უღრმესი მადლობა, რომ ეს კომპანია თან პირველად თქვენ შემოიტანეთ საქართველოში და მე სხვა ქვეყნებმა აიტაცეს. აი ეს არის ძალიან დიდი დასაფასებელი და საამაყო ფაქტი, რომ ჯერ საქართველოს აიტაცა და მე სხვა ქვეყნებმა. კი, გეთანხმებით, ეგრეა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ აი ამ სტრუქტურისთვის ახლა რაც არის და როგორი სისტემაც არის ლივგუთში, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მართლა ჩვენ პირველები ვართ, მაგრამ წეგან რომ თქვა ქალბატონმა ახალგაზრდები რატომღაც არ ინტერესდებიანო, არ ვიცი საქართველოში როგორ ხდება, მაგრამ აგერ ჩემთან ავსტრიაში სულ ახალგაზრდები მყავს ლივგუთში, აბსოლუტურად სულ ყველა ახალგაზრდები არიან. სულ ბიჭები და გოგოები არიან ჩემ სტრუქტურაში და ელვის სისწრაფით იწვევენ ადამიანებს და ძალიან მაგრად მუშაობენ. ასევე საზღვარგარეთ ახალგაზრდობაა ძალიან ბევრი ლივგუთში. ისე რომ არ იფიქროთ, რომ მარტო დაუშვათ შუახნის ასაკის ადამიანები და უფრო მეტი. არიან 40 წლამდეც არიან ახალგაზრდები და მუშაობენ აქ. დიდი მადლობა ქალბატონი ნანა, კითხვებია ქალბატონი ნანიკო. აქვს შეკითხვა, კიდევ ერთხელ დააჭირეთ მიკროფონს, გისმენთ. 11.463 ნანიკო, გისმენთ. რა კარგი იყო სოფონომით რო გამოაცხადე. აბა რა ხნას. ხათუნა ჩიქოვანი გისმენთ. რატომღაც მე აღარ ხსნიან მიკროფონებს თუ რა ხდება ვერ გავიწი. მეორედ დაადეთ მიკროფონს. ისმის მოგესალმებით ქალბატონო ხათუნა. ქალბატონო ნანა, რა მაინტერესებს, ცოტა ვერ გავიგე, აი ჩამონასმი ადამიანები, მაგალითად ოქრო ჩამივარდა ხო ჩემს კაბინეტში. აი ამ ჩამონასმი ადამიანიდან მეც 50% მერიცხება თუ არა? არა. ჩამონასმი ადამიანებიდან თქვენ 50% არ დაგერიცხებათ, მაგრამ ოქრო თუ ჩავარდა თქვენს სტრუქტურაში, იმ ოქროს თავისი სისტემა აქვს, თავისი სტრუქტურა აქვს და დაუშვათ თქვენ თუ ერთი ადამიანის მოწვევით
იმ ერთი ადამიანისგან დაგერიცხება და მისი მოწვეულისგან თანხები თავისთავად ამ ოქროს მთელი სტრუქტურისგან თქვენ გაგეზრდებათ საფეხურები და აქედან გამომდინარე თქვენ ჩვეულებრივად ასე ვთქვათ უფრო მეტ თანხას მიიღებთ და უფრო სწრაფად ვიდრე დაუშვათ სხვა შემთხვევაში, ხო? იმიტომ რომ ბრილიანტი რო თქვენ სტრუქტურაში ეს ძალიან დიდ დროს თამაშობს, იმიტომ რომ ბრილიანტ საკმაოდ ბევრი ადამიანი ყავს უკვე თავის სტრუქტურაში, თავისი სტრუქტურიანად ვარდება თქვენთან, ისე გამოდის რომ მისი სტრუქტურა თქვენს ფუნქციაში შემოდის. გასაგებია, მადლობა დიდი. ბრილიანტი უნდა ვიყიდო, ბრილიანტი არ შეიძლება ისეთი თავისი ხალხით. ქალბატონ პროცენტი მეგობრებო 50% ერიცხება ადამიანს მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც ის მისი პირადი მოწვეული. ამ შემთხვევაში ერიცხება 50%, სხვა შემთხვევაში არა. ქალბატონ მარტას აქვს მიკროფონი ჩართული და ალბათ ველოდება, როდის დავასრულებთ. გისმენთ ქალბატონო მარტა. მე ბოდიშს ვიხდი, აქ ძალიან ხმაურია, მე აქ კაფეში ვზივარ ამ წუთში და ხმაურის გამო შეიძლება ძალიან მყვირი ვარ. ხომ არ გიშლით ეს ყვირილი? მე არ მესმის კარგად და ამიტომ მიწევს ყვირილი. იყვირეთ ქალბატონო ნანა, იყვირეთ მაჩვენს სიამონებს. აიყვირი ხართ არა? არ გაგიშვებთ, არა. ქალბატონო როზა, ძალიან მადლიერი ქალბატონი ხართ, ძალიან მადლიერი, რასაც ჩვენ ვაფასებთ პარტნიორები აქ ამას. პატარა სიკეთესაც კი ხედავთ და აფასებთ და ძალიან მიყვარს მადლიერი ადამიანები. მადლობა დიდი. აბა დაუნახავი კი არ ვარ ზოგიერთებივით. დავამატები ფინანსებთან დაკავშირებით. ნანამ აღნიშნა ქალბატონო ნანა ლომიძემ, რომ არის სიდუხჭირი, არის ფულის კრიზისი მოკლედ და ნამდვილად თავშიც აღვნიშნე და ეხლაც აღვნიშნა, რომ ეს კომპანია ლივგუდი საოცარი რეკომენდაციით შემოსაყრელი ადამიანებო, მხოლოდ რეკომენდაციებით, დიდი სიყვარულით შეგვიძლია აქ თანხების გამომუშავება. სხვა არაფერი არ გვევალება, ურთიერთპატივისცემა, სიყვარული და რეკომენდაციები და აქ უკვე თანხები ჩვეულებრივად შემოგვივა და ვიქნებით ძალიან ბედნიერები. ყოველი დილა გვიხაროდა რომ შევსულიყავით ჩვენს კაბინეტებში. ეხლა თქვენ წარმოვიდგინეთ ყოველი დილა რა იქნება ჩვენთვის. ალბათ რამხელა ემოცია ექნება თან ამას ყველაფერს მე არ ვიცი რა. აი რამხელა სიხარული შეიძლება გული შეუწყვეტეს ადამიანს ამხელა სიხარულის გამო არ ვიცი. საოცრებები ხდება ნამდვილად რა, ის საოცრებები. დღეს ხშირად შევათ კაბინეტებში. ისედაც ყველა მაგას ამბობდა, რომ დილა ითენდება თუ არა იმ წუთში ლივგუდის კაბინეტში და საერთოდ ჩატში ვიხედებიო. ყველა მაგას ამბობდა და ახლა მithumetes და დღეს ძალიან ემოციური იყო სხვათა შორის ჩვენი ერთ-ერთი პარტნიორის ემიგრანტის ემოცია, ლიდერების ჩატშია ეს ქალბატონი და ეს რომ გაიგო რაც ხდება, ნუ თავისთავად ეს რომ შევიტყვეთ ყველა ემოციებში ვიყავით, რა თქმა უნდა. სამსახურშიც მეკითხავდა რაღაცა ფეთქებადი ხარ, რაცა ნორმალურად ვერ დადიხარო და რა გჭირსო. უთხარი რაც ხდებოდა, რა თქმა უნდა და აი ამ ქალბატონის ემოციამ ყველაზე იმოქმედა ჩვენზე, ეს იყო, ასე ვთქვათ, ცრემლნარევი სიხარული იყო, რომელმაც თქვა, რომ აი ახლა ნამდვილად ალბათ დადგა ის დრო, რომ ყველა ემიგრანტი დაუბრუნდება თავის სამშობლოსო და მან იტირა, ნამდვილად იტირა, რომ მას ყავს მოხუცი მშობლები საქართველოში და ერთ-ერთი მშობელი ჩადის მასთან გერმანიაში და მეორე მშობელი ვერ ჩადის და აი ეს გვიყო ამ მდგომარეობამ და ამ ემიგრაციამ, რომ დაყოფილები ვართ ერთმანეთით რამდენად ოჯახები და ერთმანეთს ვერ ხვდებით, ერთმანეთი გვენატრება და წარმოიდგინეთ, ახლა ერთ-ერთი ის მოხუცი მშობელი დარჩა საქართველოში, ახლა რამხელა ტკივილი და ნერვიულობა ამ ადამიანისთვის ეს ხო? როგორ არის იქ მარტო, რანაირად იქნება, რანაირად გაართმევთ თავს რაღაც საკითხებს და აი ეს მომენტებია, ხვდებით რომ
აი მართლა მე 13 რა რომ უსმენდი რეალურად აი მომადგა ცრემლები, იმიტომ რომ ეს ძალიან მტკივნეულია. ემიგრაციას რო ვეხებით, ამას გულგრილად ვერ ხვდებით, არ შეგვიძლია ეს უბრალოდ. ეს ძალიან რთულია. ნამდვილად არ ვიცი ამას ეგანაც მეკითხე და მკითხეთ მე მკითხეთ. ხუთი საშინელება ემიგრაცია და არ ვიცი აი მართლა მიხარია და იმედები მაქვს, დიდი იმედი მაქვს, რომ მალე დავბრუნდები და აი არ ვიცი, გაგებიცებით, მართლა არ ვიცი. თქვენ არ ვიცი რას გვიქადის ლივგუთი და ჩემო ნანა, ჩემო ძვირფასო, მართლა ვტირი ვარ, გეფიცებით, ეხლა მართლა ვტირი ვარ. ისეთ გაუსაძლისი აქ უკვე რომ ვეღარ ქაჩა უკვე ნერვებს. მადლობა. ცოტა და ერთად წავიდეთ მერე საქართველოში. ხო, მართლა მასია. ჩემოდნები და დავაი დიმდარირო. ამინ, მართლა ეგრე. არ ვიტი რომ მეგობრებო, არ ვიტი კომპანიალი საშუალებას და დაბრუნდებით ძირფასებო მალე. აუცილებლად დავბრუნდებით. ქალბატონი ნატალია უკვე ლივგუდის წყალობით საქართველოში თავის ოჯახს უბრუნდება 19 წლიანი ემიგრანტობის შემდგომ უკვე. ეს შეძლო მხოლოდ კომპანია ლივგუდმა, თქვენ წარმოიდგინეთ. კი, კომპანია ლივგუდი იქნება მართლა წეღავ ქვიმერის და ეს იქნება პირველი კომპანია, ვინც ამის შესაძლებლობას მისცემს ემიგრაციას. 598 გთხოვთ ჩარჯოთ მიკროფონი დასვათ კითხვა დაფიქსიროთ თქვენი აზრი. მოგესალმებით, ისმის ჩემი ხმა? დიახ, გისმენთ. მე გახლავთ ირა მეძმარიაშვილი. ახალი ვარ და რასაც ვისმენ და ვხედავ, ძალიან მიზიდულობის მუხტი გამოდის რა, ესე რომ ვთქვათ. ძალიან ინტერესში ვარ. ცოტა ემოციებში ვარ, პირველად გამომდივარ ესე საზოგადოების წინაშე, საუბრიდან გამომდინარე და გამოდის რომ მეც ემიგრაციაში ვარ 6 წელია და რასაც ვისმენ და ვხედავ, მიხარია, ძალიან სასიამოვნო ქალბატონები და ბატონები ძანდებით, რასაც ვისმენ. და აქედან გამომდინარე, ჩემი ოცნება რომ ესე ვიტყოდი, ჩემთვის ეს ემიგრანტობა არის ჯოჯოხეთი და ჩემი ოცნება და სურვილი არის დავაღწია ამ ჯოჯოხეთს და გამოდის რომ ეს კომპანიის პრეზიდენტი ემიგრანტებისთვის ჩრომობს, ესე ვიტყოდი მე მაგალითად. ყველა თითოეულს ადამიანს ესე ვიტყოდი, ლუკმას გვიდევს ეს ადამიანი და მადლობას მოვხდიდი და მე ერთი სიტყვით შემთხვევით მოვხდი აქ, ესე რომ ვთქვათ. სოფოს გვერდზე მოვხდი შემთხვევით. ამ კომპანიის პრეზიდენტის ვიდეო მოვისმინე, ვიდეო გამოსვლა მოვისმინე და მომეწონა. მე ამ წუთას ერთ-ერთ კომპანიაში ვარ, მაგრამ ჯერჯერობით წივერ წავიწიე და იმედია ეგ კომპანია გამართლებს ჩემ ოცნებებს და ამიხდება ესე რომ ვთქვათ. ძალიან სასიამოვნოა თქვენთან დაჯდომა, ესე ვიტყოდი, მადლობა ამისთვის, ყველას წარმატებებსა წინსვლას გისურვებთ. ღმერთი იყოს თქვენთან, თქვენთაგან. ასევე თქვენთან ყურადღებისთვის რომ თქვენი სახელი თუ შეიძლება ირა ხომ თქვენი სახელი? ირა, ჩემი სახელი ირა. კი, ქალბატონო ირა. ბენგლის კი არის ჩვენი ეს ფაქტიურად გენერალური დირექტორი და ვინც დაარსა ეს კომპანია და ის ყველაზე ზრუნავს, არა მხოლოდ ემიგრანტებზე და არამედ
მთელ სოფლიოზე ზრუნავს ყველა იმ ადამიანზე, ყველა საშუალო ფენის ადამიანზე და ყველა იმ ადამიანზე, ვისაც უჭირს, ვინც მდგომარეობაშია, ვინც ფაქტიურად ვერ ახერხებს დღეს ისე აწყობილი სამყარო და ქვეყნიერება საერთოდ რომ თუ ვინმე არ ყავს, თუ ნაცნობი არ ყავს, თუ ვიღაცა პატრონი არ ყავს, თუ ძალიან ბევრი ფული არ გაქვს, არაფერი არ გამოგდის და სერიოზულ თანხებზე ვერ გადიხარ. ამ ადამიანმა იზრუნა ნებისმიერ პიროვნებაზე, რა შესაძლებლობები გაქვს თუ არა გაქვს, აქ ყველანაირად მიღწევადია ის, რასაც პირდება. ანუ ემიგრანტი იქნება თუ ეს საქართველოში მცხოვრები ადამიანი იქნება თუ სოფლიოში მცხოვრები ადამიანები. ამინ გისმინოს ღმერთმა. ჩვენ ვიცით რომ ამ კომპანიაში მაგალითად ახლა მილიონერია ის ბატონი, რომელიც ფაქტიურად მათხოვარი იყო და კომპანია ლივგუდმა მას მისცა შესაძლებლობა აი ასეთ სერიოზულ თანხებზე ასულიყო და დღეს ის ალბათ იქით ეხმარება ყველას. აი ეს შესაძლებლობა მოგვცა და მით უმეტეს ახალი დანერგვები და ახალი პროექტებით კიდევ და კიდევ უფრო მზარდი ხდება ეს შესაძლებლობები. მადლობა. მადლობა ჩართვისთვის და მადლობა შეკითხვისთვის. ყველაფერი კარგად იქნება აუცილებლად. მადლობა და გაიხარეთ. წარმატებები. ასევე თქვენც. ქარბატონი ნიკ ნიკოლაძე. ჩართულია თხოვს და მოგესალმებით ყველას. ქალბატონი ციცომჟავიას ვიხარებით აღმოჩნდი ამ ჯგუფში. ანუ გერმანიაში ვარ და ჩემი მიზანი იყო ზეთის შეძენა. მაგრამ აქ საინტერესო ხდება როგორც მოვისმინე და მოგისმენთ რომ როგორ ხდება პირველი ნაბიჯების გადადგმა. მაინტერესებს გერმანიაში მცხოვრები ადამიანისთვის. მადლობა. აბა გოგოებო ცოცხლად პასუხი. ანუ თქვენ გაინტერესებთ წეგან ვისაუბრეთ მარკეტინგის შესახებ კითხულობთ ალბათ ხო როგორ იმუშავებთ ნებისმიერ ქვეყანაში სადაც არ უნდა ვიყოთ სოფლიოს ყველა კუთხეში მუშაობთ ჩვენ იმიტომ რომ ეს არის ონლაინ სამსახური რაც შეეხება ქალბატონი ცით ცოტას მოგაწვით თქვენ დარეგისტრირდებით და დარეგისტრირების შემდგომ თქვენ უკვე იგივე საკეთებთ დუბლიკაციას მოიწევთ თქვენ ადამიანებს 2 იქნება 20 რამდენიც გინდათ არ აქვს შეზღუდვა კომპანიას რამდენიც გსურთ იმდენი მოიწვიეთ და თვითონ მოწვეულ ადამიანში კომპანიას სწრაფი სახის ბონუსი ქვია ამას გიხდით $25 თქვენ ახლა შემოხვედით და მოკლე მიმოხილვას გავაკეთებ მაშინ გეტყვით ძალიან მოკლედ რომ რეგისტრაციისთვის გჭირდებათ $40 $10 არის კლუბის საწევროსი ანუ თქვენ კარტაზე უნდა გქონდეთ $50 მაგრამ როგორც კი თქვენ ორ ადამიანს მოიყვანთ და დაარეგისტრირებთ თქვენს $50 კომპანია რა თქმა უნდა გიბრუნებთ უკან იმიტომ რომ თვითონ მოწვეულზე როგორც აღნიშნე $25 გვიხდის კომპანია როდესაც თქვენ კიდევ მოიწევთ ის მოწვეული კიდევ მოიწევს და ამოგდით მოწვეულიდან კიდევ მოწვეულიდან ვისაც თქვენ არ იცნობთ ამოგდით თანხები ხოლო ის $10 რაც არის კლუბის საწევრო გადასახადი რომელიც ყოველთვე უნდა გადავიხადოთ აი ამ $10-დან 25 ცენტობით გავდივართ სწორედ იმ გლობალურ ხელფასებზე ჩვენთან არის ხელფასები $2000-დან 16000 ჩაგიჭრებით ქალბატონო ციცი ჩაგიჭრებით თუ შეიძლება საქმე იმაშია რომ ხელფასებზე არ გავდივართ მხოლოდ ამ $10-დან 2.5% გვერიცხება რა თქმა უნდა მაგრამ საერთო ჯამში ხელფასებზე გავდივართ ასევე matching ბონუსით ანუ ჩვენ ხელფასს არ აყალიბებს მხოლოდ და მხოლოდ გლობალური ბონუსი ჩვენ ხელფასს აყალიბებს ასევე
matching ბონუსი. რა არის matching ბონუსი? ძალიან მოკლედ შემოვიხაზოთ ამ ახსნაში, იმიტომ რომ სხვა შეიძლება შეკითხვა აინტერესებდეს ადამიანებს და ეს ძალიან არ გაგვიგრძელდეს, ხო, ამაზე საუბარი. ასევე ეს matching ბონუსი არის ის, როდესაც თქვენი მოწვეული, პირადი მოწვეული ადამიანი გადის ფაქტიურად სტატუსებზე და იმ სტატუსებიდან გამომდინარე, რა ხელფასზეც გავა ის ადამიანი, მისგან თქვენ 50% გერიცხებათ. შემდეგ, რა თქმა უნდა, არის 5 თაობა და აქედან გამომდინარე, იმის და შესაბამისად თქვენ უფრო გაკლდებათ პროცენტი, მაგრამ ხალხის რაოდენობა იზრდება და აქედან გამომდინარე თქვენ იქიდანაც შემოსავლები გაქვთ, ასევე სტატუსების და მიხედვით. აი ეს აყალიბებს თლიან ხელფასს, რაც ქვია გლობალური და matching ბონუსი თქვენ საერთო ხელფასს აყალიბებს თვიურს. აი ეს ხდება. კითხვა თუ შეიძლება კითხვას გავაგრძელოთ. თქვენი მოვალეობა კიდევ ის არის, რომ უბრალოდ კი მოიწვიოთ ადამიანები, მაგრამ არ ვიცი ახლა თქვენმა სპონსორმა გითხრათ თუ არ გითხრათ, ასევე არის ჩვენთან მე ასეთი სტრატეგია მაქვს მოფიქრებული, რომ კიდევ უფრო კარგად და უფრო ადვილი იყოს ადამიანებისთვის მუშაობა. 3+3 ქვია ამ სტრატეგიას და ამ 3+3-ის მეშვეობით თქვენ მხოლოდ 3 ადამიანის მოწვევით შეგიძლიათ ძალიან სერიოზულ შესაძლებლობებზე გახვიდეთ და 2 თვეში ბრილიანტის სტატუსზე გახვიდეთ. მოგეხსენებათ, ბრილიანტს კი აქვს ძალიან მაღალი ხელფასი, თვიური ხელფასი, ეს არის $16,000, როდესაც მისი ლეველები და საფეხურები შეივსება. ამიტომ სანამ 16,000-მდე მივა, თავისთავად ეს გერიცხებათ დაუშვათ რაღაც გარკვეული თანხები, რომელიც მერე იზრდება და ადის 16,000-ზე. ამ დროს ამას ემატება ისევ ის ბონუსები, რომელიც ქალბატონმა ციციმ თქვა, მოწვევის ბონუსი და აქედან გამომდინარე სტატუსების მიხედვით და სიღრმეების მიხედვით თქვენ გერიცხებათ ყოველკვირეულად გარდა ხელფასისა თანხები. აი ეს ყველაფერი ქმნის თქვენ შემოსავლებს. თქვენი ნაბიჯები ბოდიში შეგაწყვეტინებთ. ბატონო? შეგაწყვეტინებთ თუ შეიძლება. კითხვა აქვს კიდევ. ისმენთ. თუ შეიძლება. ჩემს ის მიზანი რა არის? ამ შემთხვევაში ხა მე რადგან გერმანიაში ვარ 2 წელია ვმუშაობ კლინიკაში, ვარ დასაქმებული და პარალელურად ვსწავლობ. ნაკლებად ფიქრობ, რომ ვინმე გერმანიას მე ამაზე დავიყოლიებ, რომ მე აქ მოვიწვიო ვინმე. მე პირადად ჩემთვის მინდოდა ზეთეს შეძენა და როგორ ხდება, რომ შევიძინო ზეთი და მოვიხმარო მეჯერ ეს პროდუქცია, გავსინჯო და მე შევთავაზო სხვას. ეს ჩვეულებრივად შეგიძლიათ, ხა შეძენა შეგიძლიათ, ასევე კლიენტის სტატუსით შეგიძლიათ და პარტნიორის სტატუსით შეგიძლიათ. თქვენ თუ პარტნიორი გახდებით კომპანიის, თავისთავად უბრალოდ ეს პროდუქცია თქვენთვის უფრო ადვილად მისაწვდომი იქნება და უფრო იაფი იქნება ასე. თუმცა კლიენტის სტატუსიც არ არის ძვირი, პირიქით სხვა კომპანიებთან შედარებით მაინც საკმაოდ იაფია, რაღაცა პატარა განსხვავებაა. ისე რომ ნებისმიერ დროს შეგიძლიათ თქვენ დარეგისტრირდეთ როგორც პარტნიორი ან დარეგისტრირდეთ როგორც კლიენტი. თქვენი გადასაწყვეტია ეგ, თუნდაც დარეგისტრირდეთ $10 და ეს თქვენი რაც გაქვთ სასურველი და რაც გჭირდებათ, ის იყიდოთ. თუ ზეთზეა საუბარი, CBD-ზეც გულისხმობთ ალბათ. კი, ეგს მოვისმინე მე ქალბატონი ციცოსგან და გამიჩნდა სურვილი. იყო სხვა კომპანიებშიც მოვიძიე მსგავსი ზეთები და რატომღაც ვჩერდები ამ ზეთზე ძალიან ამ ზეთზე მე თქვენ გეტყვით ერთ რაღაცას, ამას აგერ ჩვენი ძალიან ძლიერი სპეციალისტები იტყვიან უფრო ვინც გამოცდილია ქსელურ კომპანიებში და შეხება აქვთ ბიოდანამატებზე, მაგრამ მე თქვენ გეტყვით, რომ ჩვენი ბიოდანამატი განსხვავდება სხვა ყველა ბიოდანამატისგან, იმიტომ რომ ეს არის ორგანული. ეს არის აბსოლუტურად სუფთა ბიოლოგიურად დამუშავებული პროდუქტი. ამიტომ თუ შეიძლება დავასრულებ, ამ პროდუქტს აქვს სოფლიოში დაკავებული პირველი ადგილი და ყველა ჩვენ პროდუქტს აქვს დაწყებული 10-დან 25 სერტიფიკატამდე ღმერთო ენადამება. და ამიტომ ყველა CBD-ზეთია, მაგრამ ლივგუდის CBD-ზეთი არის განსხვავებული, განსაკუთრებული და ამას ვერ შეედრება ვერც ერთი ზეთი და საერთოდ ყველა პროდუქტი. რომელი პროდუქტიც არ უნდა მომიყვანოთ ახლა მაგალითად, ნებისმიერი კომპანიის პროდუქტი ამ პროდუქტს ვერც ერთი პროდუქტი ვერ შეედრება. ეს არ არის ნანალომიძის აზრი და შეხედულება, ეს არის უკვე შეფასებული ძალიან მაღალი დონის სერტიფიკატებით. კი, რა თქმა უნდა, ვერ შეედრება ვერც ერთი პროდუქტი და ანალოგი ნამდვილად არ ყავს.
და გარდა ამის რომ თვითონ ესეთი შეფასება აქვს, ჩვენ თვითონ უკვე ვხედავთ შედეგებს საქართველოს ჩატში და რეალური შედეგებია საქართველოს ჩატში ამ პროდუქტებიდან გამომდინარე, რაზეც ჩემი პარტნიორები აგერ ისაუბრებენ. გისმენთ გოგოებო? ჩემი კითხვა, როგორ დავრეგისტრირდე? ერთი ბოლო კითხვა და მადლობა პასუხების. ხო, გირჩევდით უბრალოდ მართლაც როგორც პარტნიორი დარეგისტრირდეთ, იმიტომ რომ დღეს ისეთი რამეები ხდება, მოისმინეთ ალბათ რაც ხდება, თქვენთვის პირველი რიგი იქნება როგორც პარტნიორი დარეგისტრირდეთ, იმიტომ რომ მეტი შესაძლებლობები გეძლევათ გარდა იმის, რომ CBD-ზეთით ისარგებლოთ. რეგისტრაციაზე გავისაუბროთ პირადად დაგეხმარებით. რეგისტრაცია ძალიან მნიშვნელოვანია აქ, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან მაღალი დონის კომპანიაში ვარ და აქ თქვენ, როდესაც რეგისტრირდებით როგორც პარტნიორი, თქვენ ხდებით როგორც ბიზნეს პარტნიორი. თქვენ ყიდულობთ ბიზნესს, ხდებით? ბიზნესს ყიდულობთ $50. ესეთი ყიდვა, ასეთი ბიზნესი დღეს დედამიწაზე არ არსებობს, რომ $50 იყიდოთ. ამიტომ თქვენ ბიზნეს პარტნიორი ხდებით და რეგისტრაციაა თუ რაღაცა მოძრაობები კაბინეტში თუ რაღაცა ყველა პარტნიორი, რომელიც ეწოდებს თავის თავს ბიზნესმენს და ჩვენ აქ ბიზნესმენები ვარ და ბიზნესვომენები ვართ, ხო? უნდა კარგად და სერიოზულად იყოს ჩახედული ამ ყველაფერში. ამიტომ მოგეხსენებათ, ეს არ არის ფუტკრები და ბზიკები და ასე შემდეგ რაღაც ის კომპანიები, სადაც ერთი პარტნიორი დგას და არეგისტრირებს 50 და 70 ადამიანს, ხო? აქ ყველამ უნდა ჩაიხედოს, იმიტომ რომ ეს არის სერიოზული მაღალი დონის და მაღალი რანგის მეგა კომპანია, სადაც ყველამ უნდა იცოდეს ყველაფერი აქ როგორ ხდება და რანაირად. ამიტომ არის სწორედ რომ მე შევქმენი ვიდეო რგოლები, რომლის მეშვეობითაც თქვენ შეგიძლიათ გათვითცნობიერდეთ მთლიანად კომპანიაში, გათვითცნობიერდეთ კაბინეტებში, თუ როგორ უნდა იმოძრაოთ და რა უნდა გააკეთოთ. ჩვენი პარტნიორები, ვინც არის თქვენი სპონსორი, უშუალოდ მომწვევი და აგერ ზემ სპონსორი ქალბატონი ციცი ბეჟუაშვილი, მის ხაზშია ქალბატონი ციცო და ეს ქალბატონები თქვენ მოგაწოდებენ ამ ვიდეო რგოლებს და იმ ვიდეო რგოლის მეშვეობით, რომელიც პირველი კლასის დონეზეა ახსნილი, თქვენ თვითონ შეძლებთ რეგისტრაციას თუ ბარათით რეგისტრირდებით თუ არა ბარათით რეგისტრირდებით, არ აქვს მნიშვნელობა. კი. ინსტრუქციების ჩატი შეგვიქმნა ქალბატონმა ნანამ, სადაც ნებისმიერი ვიდეო რგოლი დევს იმისათვის, რომ თავად განვითარდეთ ბიზნესის კუთხით და მივიღოთ ცოდნა განათლება. თავად დავრეგისტრირდეთ, თავად გავაკეთოთ ყველაფერი. საოცარი ჩატი გვაქვს. დაგეხმარებიან ზემდგომი სპონსორები, მოგაწვდიან ქალბატონო ამ ვიდეო რგოლებს, ყველაფერში გაგათვითცნობიერებენ და რა თქმა უნდა, რთული აქ არაფერი არ არის და რაღაცაზე ლომონოსოვის უნივერსიტეტი არ არის ამისთვის საჭირო ნამდვილად. როგორც ხედავ, კითხვები აღარ ჩანს. თუ გაქვს პატივცემლოს სტუმრებო, ისმენთ. თუ არა და მე მგონი დასასრულისკენ წავიდეთ, ჩემო გიფასო პარტნიორებო, ზუსტად 2 საათია, რაც ხაზზე ვართ. მოწოდნეთი. მე შეგიშალეთ ხელი. მე პირიქით დასიამოვნო არის ყოველთვის თქვენი ჩარევა. ქალბატონო ნანა, თქვენი სიტყვა ყოველთვის მნიშვნელოვანია ჩვენთვის, საინტერესოა, დიდი სიამოვნებით გისმენთ ხოლმე. მაია, გისმენთ ქალბატონო მაია. კიდევ ერთხელ დააჭირეთ მიკროფონს. შეიძლება ხელი მოუხდა, კითხვი მოუხდა. ქალბატონო მაია, კითხვა გააქვთ? მე პირადად უკვე ვეღარ იმედია ის სიამოვნა ამ საზოგადოებამ და სტუმრებმა მიიღებენ იმედი მაქვს სწორ და სწრაფ გადაწყვეტილებებს იმითიდან გამომდინარე რომ ყოველთვის კომპანია ლივგუდში მნიშვნელოვანია დაიკავო ადგილი, იყოს სწორ დროს სწორ ადგილას, რომ გქონდეთ ის შედეგები, ის ოცნებების ასრულების შესაძლებლობა, რაც გაქვთ ხოლმე და გვაქვს და დასახული.
ამიტომ გისურვებ წარმატებებს, ჯანმრთელობას, წინსვლას და ყოველივე საუკეთესოს. თქვენს წინაშე ბრძანდება ქალბატონი ნანი სიკინჭალაშვილი, ოქროს რანგში ძვირფასი ქალბატონი, რომელმაც უშველებელი შრომა დადო და უშველებელი ჯგუფია. ქალბატონ ნანი, თქვენი სიტყვა, შემდეგ გადავალთ შემდეგ ქალბატონზე. გისმენთ, დამშვიდობება და თქვენი სიტყვა. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ნანა ამ ბედნიერებისთვის და ამით არ შემოიფარგლება კომპანია ლივგუდი. დარწმუნებული ვართ, რომ ჩვენ კიდევ გველოდება უამრავი სიურპრიზები, თავარია ჩვენმა გულმა გაუძლოს ამდენ სიხარულს. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ნანა ამ ბედნიერებისთვის და იმ სიკეთისთვის, რაც თქვენ მოინდომეთ საქართველოში. ღმერთმა გადაგიხადოთ ეს ყველაფერი 1000 მაგად, ჩემო ძვირფასო. იბედნიერე თქვენი ოჯახით და იბედნიერე ლივგუდთან ერთად და ჩვენს პარტნიორებთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა, ჩემო ძვირფასო პარტნიორებო, ჩემო ძვირფასო სტუმრებო, ვინც გამონახეთ დრო და იყავით ჩვენთან ერთად, ისიამოვნებთ. ჩვენ ემოციებში ვართ და მართლად ლაპარაკიც გვიჭერს უკვე ისეთ ემოციებში ვართ. ეს იყო ძალიან საციხარულო ინფორმაცია, რასაც ველოდებოდით და ახსოვდა. მადლობა ქალბატონო ნანა. გაიხარეთ ქალბატონი ნანი სიკინჭელაშვილი ოქროს სტატუსში. გისმენთ ქალბატონო ნინო გონგლაძე ვერცხლი და ძალიან მალე ოქრო, თქვენი სიტყვა. უღმეს მადლობა ნანა. ნამდვილად მადლობით დავიწყებდი დღევანდელი ესეთი განმარტებისთვის. ზუსტად გავიგეთ რა გველოდება და ჯერ კიდევ არ ვიცით შემოკარგებო, მინდა ისევ ჩემი მოტივაცია ჩავრთო და მოგილოცოთ უყველას ეს შესანიშნავი დღე და მერწმუნეთ, მე დარწმუნებული ვარ ამაში, წინ ძალიან ბევრი ბედნიერი დღეები გვიწევს ერთად გატარების და მოკლედ რა ვიცი გილოცავთ და გახდით ჩვენი გუნდის წევრი, არ დაფიქრდეთ, ეს შანსი არ გაუშვათ ხელიდან. იყო ახაც. გაიხარეთ ქალბატონო ნინო, ქალბატონი ციცი ბეჟურაშვილი, გისმენთ ქალბატონო ციცი, ვერცხლის სტატუსში ასევე. მეც მადლობით დავიწყებ, უღრმესი მადლობა იმისათვის, რომ ნამდვილად ჩვენ გვაქვს ეს ბედნიერება, რომ ვართ ამ კომპანიის ბიზნეს პარტნიორები, რა თქმა უნდა, თქვენი დახმარებით ძალიან ბევრი და დიდი შრომის შედეგად. დღემდე რომ ასე ვთქვათ, ხელჩაკიდებული დაგყავართ, ისევე როგორც მშობელი შვილს არ უშვებს ხელს და მუდმივად პატრონობს, გაიზრდება თუ მაინც არ აქვს მშობლისთვის მნიშვნელობა. დღემდე ზრუნავთ მთელი საქართველოს ჩათისთვის და მთელი საქართველოს ჩათის სახელით უღმეს მადლობას მოგახსენებთ. ნამდვილად აჟიტირებულები ვართ და ნამდვილად ყოველთვის იმას ვიძახი, რომ რეალურ ზღაპარში ვიმყოფებით და ეს ზღაპარი მიდის, ზღაპარი რისაა, ხო? რომელიც ყოველთვის კეთილად სრულდება და კარგად სრულდება, ხო? ჭირიიქა, ხინიაქა, კატოიქა, ხო? რომ იტყვიან ხოლმე ზღაპრებში, აი აქ არის, არ ვიცი, დოლარების ზღვა, რასაც ქვია სიურპრიზების ზღვა და ეს ყოველივე ხდება ძვირფასო სტუმრებო ონლაინ, სახლიდან გაუხლილად. ყოველგვარი ყიდვა გაყიდვის გარეშე, ქულების გარეშე, ხოლმე სიკეთე ვაკეთოთ და რეკომენდაცია გაუწიოთ კომპანიას. მეტი არაფერს არ გვავალდებულებს ჩვენ ეს უნიკალური კომპანია. ასე რომ მადლობა ღმერთს, ბატონ ბენგლისკს ასევე დამაარსებელს ამ კომპანიის და მადლობა ქალბატონო ნანა, რომ შემოიტანეთ თანაც დროულად, იმიტომ რომ ყველა კომპანია შემოდის რაღაც დასასრულს, როდესაც სხვა ქვეყნებში უკვე კარგად გაიდგავს ეს ბოლოს შემოდის საქართველოში, მაგრამ კომპანია ლივგუდმა შემოახტია დასაწყისში და ჩვენ კომპანიასთან ერთად ვიზრდებით და ვითარდებით. ასე რომ უღრმეს მადლობას მოგახსენებთ ყველაფრისთვის. ღმერთი იყოს თქვენი მფარველი. ჩემო ძვირფასებო, მე თქვენ მინდოდა რომ გესაუბრათ ლივგუდზე და არა მადლობები გეთქვათ ჩემთვის, ამიტომ გაცით სიტყვა. და მე ასევე მინდა ეხლა მიმართო ჩვენს წამყვანს, ჩვენს ოპერატორს, ჩვენს მოდერატორს, ქალბატონ სოფო ცინდელიანს. აბა სოფო, ისმენთ. რა თქმა უნდა, მეც ემოციებში ვარ, მეც სიხარულში ვარ.
მეც ვერ ვმალავ ამ ემოციებს, მე ვიცოდი და ყოველთვის მჯეროდა კომპანია ლივგუდის, რომ უამრავ და სურპრიზებს, ასე ვთქვათ, შეგვიქმნიდა, დაგვახვედრებდა და ეს გადაუვალია კომპანიაში იმდენად კარგი დამაარსებელი ყავს კომპანია ლივგუდის ბენკინსკი, რომ ასეთი კაცმოყარი ადამიანი არ არსებობს, რომ არ ფიქრობდეს და კრეატივი არ ჭრიდეს ამ ადამიანში, რომ იყოს მართლაც გამორჩეული დედამიწაზე, მართლაც პირველი თავისივე შემოქმედებით, მან ეს ყველაფერი გააკეთა, მან ეს ყველაფერი დაგვიფიქსირა, აქედან გამომდინარე მე ვამაყივა, რომ ვარ კომპანია ლივგუდის სრულუფლებიანი წევრი და პარტნიორი და მაქვს საშუალება, რომ გავაბედნიერო, დავეხმარო ძალიან ბევრ ადამიანს, როგორც ყველა პარტნიორი. მე ვთვლი, რომ როდესაც ჩვენ გვიყვარს საკუთარი თავი, შემდეგ უკვე ისაც გვინდა, რომ სხვასაც დავეხმაროთ, ანუ სხვებით შევიყვაროთ და ეს სიყვარული, სითბო, გაგება და ურთიერთობა კომპანია ლივგუდს აქვს უხვად, გვაახლოებს ერთმანეთს და მე ვფიქრობ, რომ არ არის დასაკარგი არანაირი დრო და ძამი, აუცილებლად უნდა შემოვუერთდეთ კომპანია ლივგუდს, რათა ეს პრივილეგიები, ეს შესაძლებლობები და მომავლის მრავალფეროვნება ჰქონდეს აბსოლუტურად ყველა ქართველს თუ არა ქართველს, იმიტომ რომ კომპანია არის საერთაშორისო მსოფლიო ბაზარზე გადის, მაგრამ ჩვენ ვართ მაინც პრივილეგიაში და ჩვენ გვიყვარს საქართველო, მე ვარ ემიგრანტი და მინდა რომ ძალიან ბევრი ემიგრანტი ასე ვთქვათ, სწრაფი რეჟიმით დაბრუნდეს საქართველოში და ჩაეხუტონ თავიანთ შვილებს, მშობლებს და ასე შემდეგ. ამიტომ ჩემო ძვირფასო სტუმრებო, ჩემი დიდი სურვილია, რომ აბსოლუტურად ყველა ქართველი ემიგრანტი სწრაფი რეჟიმით დაუბრუნდეს საქართველოს და გისურვებთ აი ამ ყველაფერს, ჯანმრთელობას, წინსვლას, სწორხედვას, სწორნაბიჯებს, სწორ დროს სწორ ადგილზე ბრძანდებით, არ გამოტოვოთ არც ერთი წუთი და არც ერთი შანსი, რომ იყოთ თქვენ შვილებთან და თქვენ საყვარელ ოჯახთან ერთად. მადლობა. გაიხარეთ, დიდი მადლობა ყველას, ჩემო ძვირფასო პარტნიორებო, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ჩემო ძვირფასო ტკბილო ადამიანებო, ძალიან მიყვარხართ ყველა და აი ახლა რომ ვაბობ ოქროს სტატუსი, ვერცხლის სტატუსი, არა, ბრილიანტი, მომავალი ბრილიანტები მყავხართ, ჩემი თანაშემწეები, ჩემი ძალიან ძვირფასი მეგობრები, რომლებმაც დღეს თქვენამდე მოიტანეს ეს ძვირფასი განძი, ეს ძვირფასი ბრილიანტი. ეს ადამიანები არიან, რომლებმაც თქვენ დღეს ბედნიერება მოგიტანეს. ამიტომ გთხოვთ დააფასოთ ეს ძვირფასი ადამიანები. აი ვისაც ხედავთ თქვენს წინაშე და ვისაც ვერ ხედავთ ამ წუთში და ლიდერების სტატუსში არიან და ძალიან ბევრ საქმეს აკეთებენ, ძალიან დიდ საქმებს, ღამეებს ათენებენ, იმისათვის, რომ თქვენ აი ესე ლანგრით დღეს გქონდეთ ეს ზადზარეული, ეს ინფორმაცია, ეს ყველაფერი, რაც ხდება დღეს ჩვენს ქართულ ფილიალში ლივგუდის. წარმატებას გისურვებთ ყველას, წისვლას გისურვებთ ყველას, ლივგუდში ეს შესაძლებელია 10,000%-ით, ყველას გილოცავთ დღევანდელ ჩვენთან ერთად ლივგუდის, კიდევ ახალი ლივგუდის დაბადებას და მშვიდობიან ღამეს გისურვებთ ყველას, რა თქმა უნდა, თუ მოხერხდება ეს დღევანდელი ინფორმაციის შემდეგ. კარგად ბრძანდებოდეთ, უღრმესი მადლობა ყველას, ვინც აქ ბრძანდებოდეთ. მიყვარხარ. მშვიდობიანი ღამე, მშვიდობიანი. უფალს ვებარებოდეთ, გენაცვალეთ სულ ყველას მაგლამას გულებში. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ, ძვირფასებო, ნამდვილად